Ego, Trevon, the Chequadrashi, Bunebriam, Rom Gansajon, Trevon del Chequadra, head out, Sakartolos Tas, Dagundebis, Emblemeps, Dinamosida, Chihurasi, Cesada, Ligistan Ahmad, Undaiko, Sakartolos, Eron, Himni, Nogotmogir Senebatesari, Tassis, Katamashevs, Pina, Luri Chequadra, da. Himni შემდეგ მე ვფიქრობ უნდა დაგაცნოთ გუნდების შემადგენლობა, საგარკვეულო ვიქტორია აცხადებს გუნდების შემადგენლობას, ეს კი ის თასია, რომელიც გადაეცემა გამარჯვებულ გუნდს, ის ჯილდო, რომელსაც ჩაიბარებს 90 წუთის განმავლობაში თუ უფრო დიდი ხნის შემდეგ, რთული საქმეა, მაგრამ ფაქტია, რომ ერთ-ერთი გუნდი დღეს აუცილებლად გახდება გამარჯვებული. Იყო ტრადიცია, რომ 26 მაის საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს იმართებოდა თასის ფინალები, მაგრამ ეს არის მეხუთე შემთხვევა, როდესაც არ იმართება 26 მაის ფინალური შეხვედრა. პირველივე გათამაშებაში მაშინ აბსოლუტურად განსხვავებული სისტემით ტარდებოდა ჩემპიონატიც, გაზაფხული შემოდგომის სისტემით და 18 ნოემბერს ჩატარდა თასის გათამაშების ფინალი. Შემდეგ იყო 2006 წელს 13 მაისი, 2008 წელს 16 მაისი, 2009-ში ყველაზე გვიანი თარიღი თასის გათამაშებისა მაისის 30 მაისი და დღეს როგორც მოგვიხსენებათ 22 მაისია და სწორედ ამ დღეს გამართება თასის ფინალური შეხვედრა. ნახოთ როგორ წარიმართება, მე ოდნავ მოგვიანებით გადავწყვეტ კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო გუნდების შემადგენლობას. მანამდე ნელ ემატება გულშემატკივარი და იმედია მატჩის დაწყებამდე და მატჩის ბოლოსასაც შემოუერთდება ქართველი კომაგი დღევანდელ შეხვედრაში სტადიონს. არიან სპეციალურად საჩხერედან ჩამოსულები, რამდენადაც ჩემთვის არის ცნობილი გულშემატკივართა ჯგუფი და არიან რა თქმა უნდა თბილისის დინამოს ფანკლუბის წარმომადგენლები, რომლებიც მუდმივად გუნდთან ერთად არიან და ყოველთვის კომაგობენ. ფეხბურთელები ესალმებიან ერთმანეთს უკვე, როგორც ხედავთ, მასპინძელ გუნდს ესალმება სტუმარი, ეს ფეხბურთის წესი გახლავთ მატჩის დაწყების წინ, ტრადიციული ყველგან ერთნაირი რამ იმართება, შემდეგ ვისალმებ მსაჯებთან და თავიდანვე გეტყვით მსაჯებზე. ლაშასე დღევანდელ შეხვედრაში განსჯამიანდის დღევანდელ შეხვედრის ლაშა სილაგავას, ერთ-ერთ ალბათ გამოცდილ არბიტრს საქართველოში და საკმაოდ კვალიფიციურსაც, მოდი ამასაც დავამატებ, იმედია მთავარი საჯი დღეს არ იქნება მთავარი ფიგურა შეხვედრაში. Შემდეგ ასევე მას ეხმარებიან ირაკლი უკლება და კობა გაბრიაძე, სადაც დარგუ არბიტრი გახლავთ გიორგი ყუაშვილი. დამხმარე არბიტრები გიორგი ვადაჩკორია და თორნიკე გვანცელაძეა. ესეთი ამ საჩთა ბრიგადა. მე კი უკვე დრო ალბათ გაგაცნოთ გუნდების შემადგენლობა. დავიწყებ დინამოთი, ნომერი 77 მეკარე გიორგი ლორია გუნდის კაპიტანი. Შემდეგ ნომერი 4 უსტარიცი, ნომრების მიხედვით არის ოქში შეტანილი და მეც ასე გაგაცნობ გუნდების შემადგენლობას. 6 გივი კვარაცხელია, 7 გიორგი სეთურიძე, 8 ლევან ხმალაძე, 9 ჯაბა დვალი, 10 გიორგი მერებაშვილი, 27 პეტერ გრაიციარი, 28 ჩისკო, 32 დარკ გლიშიჩი და 82 ირაკლი ძარი. და შეეხება სათადარიგო ფეხბურთელებს, მეკარე ნომერი 25 თორნიკე ზანტუა, 15 გიორგი პაპავა, 18 დიმიტრი ტატანაშვილი, 20 ემანუელ მენდი, 21 კარლეს კოტო, 26 პატრიკ მილხრაომი და 30 გიორგი გველესიანი. მთავარი მწვრთნელი დუშან უხრინი და ახლა საქართველოს ეროვნული ჰიმნი. Oh!
ეროვნული ჰიმნი და ახლა უკვე მატჩი ხურა შემადგენლობა. მეკარე და ასევე გუნდის კაპიტანი ნომერი 16 გიორგი სომხიშვილი, 5 ლაშა ჭელიძე, 10 ნიკო კვასხვაძე, 17 დავით ბოლქვაძე, 18 დავით ვიღმელაშვილი, 19 ვაჟა ლომაშვილი, 24 ლაშა ჩიკვაიძე, 30 ლევას გოცირიძე, 51 ბესიკ დეკანოვიძე, 77 ედიქ საჯაია და 27 შოთა კაშია. Sosopovidzia, გუნდის მთავარი წვრთნელი, მატჩი იწყებენ საჩხერელი ფეხბურთელები და მე გეტყვით სათადარიგო ფეხბურთელთა შესახებას. ნომერი პირველი მეკარე ზურამ წერაშვილი, 2 ჯაბა ბერიანიძე, ნიკა გუშარაშვილი ნომერი 4, 7 დავით კირკიტაძე, 8 გიორგი ქიმაძე, 13 ზურა ძამსაშვილი, 15 ირაკლი ზაბახიძე. მაშასე დაიწყო შეხვედრა, დაიწყეს საჩხერელმა ფეხბურთელებმა. Ნებისმიერ შეხვედრაში, ნებისმიერ მატჩში, სადაც არ მეტარდებოდეს, როგორც არ მეტარდებოდეს, ალბათ ყოველთვის არის ერთი გუნდი შეიძლება უფრო მეტად მიიჩნეოდეს ფავორიტი, ან თანაბარი იყოს ძალები. Რამდენთაც არ ეწყინოთ საჩხერელ გულშემატკივრებს, ალბათ დღეს ფავორიტი თბილისის დინამოა. თუნდაც იმ ფაქტორის გათვალისწინებით, რომ ჩემპიონატში ჩატარებული წელს ამ სეზონში უკვე 4 შეხვედრიდან დინამოს სრული ოპერაციობა ჰქონდა. ერთი შეხვედრა პირველივე დასრულდა ფრედ 0-0 და შემდეგ დინამო მოიგო 5-2, 3-0 და 4-2. საკმაოდ ბევრი გაიტანა, გაუშო კიდევაც, მაგრამ ყველა შეხვედრაში დინამოს ჰქონდა ოპერაციობა და აქედან გამომდინარე უნდა ვივარაუდოთ და უნდა ვთქვათ, რომ დღევანდელ შეხვედრაში ალბათ უფრო მეტად ფავორიტად მიიჩნევიან დინამოს ფეხბურთელები. თუმცა თასი ეს ის გათამაშებაა, როდესაც რომელიც ფავორიტებს ხშირ შემთხვევაში არ ცნობს და ყველაფერი შეიძლება მოხდეს. საჩხერელი ფეხბურთელები არიან სწორედ ბურთით და ნიკო კვასხაძე მარცხენა ფრთიდან მეათე ნომერი, რომელსაც აქ უკვე ერთხელ მოგებული თასი ეს ყველაფერი ზესტაფონის შემადგენლობაში გააკეთა მან და ნახოთ მიმდინარე გათამაშებაში მოახერხებს თუ არა ამის გაკეთებას. არიან ფეხბურთელები, რომლებმაც თავის დროზე სხვადასხვა გუნდების შემადგენლობაში მოახერხეს ამის გაკეთება, მოიგეს საქართველოს თასი, მაგრამ ეს ყველაფერი მაინც ისტორიაა, მაინც წარსულია და უნდა ვივარაუდოთ, რომ ეს ციფრები დღევანდელ შეხვედრაზე რა თქმა უნდა გავლენას არ მოახდენს. ისე კი ძირითად შემადგენლობაში 5-5 ფეხბურთელია, რომელთაც სხვადასხვა დროს თასი აქვს მოგებული, ზუსტად ერთნაირი რაოდენობა დაემთხვა. ასე მაგალითად დინამოს შემადგენლობაში გიორგი ლორიას, გივი კვარაცხელიას, თან დაუკვირდებ გივი კვარაცხელიას, შორე 2000 წელს თასი მოგებული, მაშინ ლოკომოტივის შემადგენლობაში. ასევე არის ლევან ხმალაძე, რომელმაც ორჯერ მოიპოვა საქართველოს თასი დინამოს შემადგენლობაში, არის სეთურიძე, რომელიც ასევე ლოკომოტივის შემადგენლობაში იყო 2005 წელს გახდა თასის მფლობელი და გიორგი მერებაშვილი, რომელმაც 2005 წელს გიორგი ლორიასთან და ასევე ლევან ხმალაძესთან ერთად მოიგო თასი. თადარიგში ტატანაშვილია, რომელიც ამერის შემადგენლობაში აქვს ორჯერ თასი მოგებული და საქართველოს შემადგენლობაშიც გახდა შოთა კაშია, რომელმაც ორჯერ დინამოს შემადგენლობაში, ერთხელ გორელთა შემადგენლობაში მოიგო თასი და ეს მისი მეხუთე ფინალი ერთხელ წაგებულიც აქვს მას ფინალური დაპირისპირება. ასევე საჩხერელთა შორის თასი ორჯერ აქვს მოგებული დავით ბოლქვაძეს ამერის შემადგენლობაში, დიღმელაშვილის დინამოს შემადგენლობაში, საჯაიასა და კვასხვაძეს კი ვითხრათ, რომ ზესტაფონელთა შემადგენლობაში აქვს მოპოვებული საქართველოს დავით ყიფიანის სახელობის ეროვნული თასი. ასე რომ ეს კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს ისტორია, ეს ჩვეულებრივი ალბათ წინა სამმატჩო ინფორმაციები, რომელზეც უნდა ვისაუბროთ. შეტევაში კი გრაიცი არის მარჯვენა ფრთიდან, ნახოთ რას იზავს. ვარტნაში ახერხებენ გრაიცი არის შეჩერებას და აუტი, მხოლოდ და მხოლოდ აუტიდან მოაწვდიან ბურთს დინამოს ფეხბურთელები. კარგად თამაშა ახალგაზრდა ლაშა ჩიკვაიძემ, რომელმაც არ გაატარა. საჩხერელთა მარცხენა მცველმა პიტერ გრაიცი არის, რომელიც ბოლო შეხვედრებში საკმაოდ წარმატებული გამოდის, გოლებიც გააქვს, კარგადაც თამაშობს და დღევანდელ შეხვედრაშიც მან დაიმსახურა და ძირითად შემადგენლობაშია. იოდენოთ ამ აუთ ფაყური ძლიერი ჩაწოდება უნდა გამოიტანოს, ალბათ დეკანოიძე უკან ჩასული ფოლთა დასახმარებლად და აქვე აუცილებლად ალბათ საჭიროა თქვა, თუ რა გზა გაიარეს გუნდებმა ფინალამდე. ორივემ დაიწყო ასპარეზობა მე-16 ფინალში, არც ერთი გუნდი გასულ სეზონში არ მონაწილეობდა ევროთასებზე და დინამომ მოუგო ესტეუს თბილისის გუნდს და დიდი ანგარიშ 6-1 0-2 ორივე მატჩი, ხოლო საცხერელებმა ორივე შეხვედრაში 2-0 დაამარცხეს ხობის კოლხეთი. შემდეგ იყო დინამოსათვის მეტოქე ფოთის კოლხეთი და ორივე მატჩი 3-0 ერთხელ მოუგო დინამომ, ხოლო საცხერელებმა გაილაღეს, შეიძლება ითქვას, ფოგულეთის შუქურასთან 2-0 და 3-0. მეოთხე ფინალი ყოველთვის ძალიან საინტერესო და ყოველთვის ძალიან მნიშვნელოვანი. აქედან გამომდინარე გახსოვთ ალბათ სახმატო იერიში პირველი შეინარჩუნეს ბურთი დინამოს ფეხბურთელებმა, გრაიცი არის რბილი ჩაწოდება და მცველები თამაშობენ კარგად. მეოთხე ფინალი უკვე მნიშვნელოვანი ეტაპი, მე განვაგრძობ საუბარს. დინამო გურია ლანჩხუთის შეხვედრები გახსოვთ, თუ რა დაძაბული და რა საინტერესო იყო. აი ხა ეს სახმატო ეპიზოდი, მაგრამ ჩისკომ ვერ მოახერხა კარგად ზუსტად თამაში. 0-0 2-3
Dinamo მოიგებს მეათე საიუბილეო საქართველოს თასს თუ პირველად თავის ისტორიაში მნიშვნელოვან ჯილდოს მოიპოვებს საჩხერის ჩიხურა. ამ ყველაფერს კიდევ ერთხელ მეორებ ჩვენ ნახავთ და არც თუ ისე დიდი დრო გვაშორებს ამ ყველაფერზე. აჯონაფტიდან არის ორი კუთხური დინამოს შესრულებით მაღალი ჩაწოდება თამაშობენ დინამოელები თავის შემდეგ უნდა გამოიტანონ კიდევ ერთი დარტყმა და მცირე მანძილი ძალიან კარგი შანსი ჰქონდა ახლა Dinamos golis gatanisa, tuntsa ez dartma ariqo zusti da akidan gamdinare kholot da kholot dartma qaridan Georgi Sonkishvili ganaakhlebs tamas. Ganorob zaria utqalda sabolot am epizodshi asore zaria aris fegputeli, magra misi dartmuli didi man artsu ise didi manzelit pirdapir tkvat sdeba Georgi Sonkishvilis kars. Romelma cheiqana uke bulti tamashi agdola bultisatvis gotsiridze moego gamustno fegutelma kwasqvadze. Ისე გოცირიძე უფრობა გუს პასპორტის მისამართ დაკეთოს მაგრამ პარასკევია თამაშობს ზუსტად დასრებაზე და წერ თავის გულის მორიგიერის უკან დატოვა ბურთი სადაც სეთურიძეს გადაცემა მაგრამ არ გადის გრაიციარამდე ბურთი ეგ ჩიკვაიძე არ ყურადებით რომელიც ბურთი გაატარეს მოენის პარტიის გარეთ და ასეც არის გაატარა მან ბურთი და საბოლოოდ შეასრულებენ დარტყმას საკუთარი კარიდან საჩხერელი ფეხბურთელები კერძოდ კი ისევ და ისევ მეკარე რა თქმა უნდა მათი მეკარე გიორგი სომხიშვილი 4-4-2-ა საჩხერელთა განლაგება ნუ ყოველ შემთხვევაში პირველი ეწუთებიდან ასე იყო რომ მარჯვენა მცველი შოთაკაშია გახლავთ გამოსტილი ფეხბურთელი მარცხნივ შოთაკაშია 28 წლის გახლავთ ხა დასაგზე არ შეიძლება ამას ხაზის გასვლა მაგრამ საკმაოდ დიდი გამოსტილება დიდი ხანი თამაშა მათ თბილისის დინამოში თამაშა გორის დილაში და ახლა უკვე საჩხერელთა რიგებშია მარცხნივ თამაშობს 24 ნომერი ეს არის 23 წლის ლაშა ჩიკვაიძე ხოლო დაცვის ცენტრი ასევე შეიძლება გამოსილი უწოდოთ რადგანაც მეხუთე ნომერი ლაშა ჭელიძე 28 წლის არის მას ქუთაისის ტორპედოსთან ერთად თასზე გამოსილება და ფინალამდეც არის მისული ორჯერ და კიდევ უფრო გამოსილი ედიქ საჯაი 32 წლის 37 ნომერი სწორედ იგი გახლავთ ალბათ უფრო გამოკვეთილი საყნენი იქნება როგორც ყოველთვის თავის კარიერაში დავით იღმელაშვილი მის წინ მოქმედებს დავით ბოლქვაძე 33 და 32 წლის არის შესაბამისად ეს ფეხბურთელები და ძალიან სერიოზული გამოსტილება უმაგრებთ მათ ზურგს მარჯვნიდან 19 ნომერი ძირითადად თამაშობს ალბათ ვაჟა ლომაშვილი აღშორეული დარტყმა სონკოშვილი ზუსტად თამაშობს ხოლო მარცხნიდან 10 ნომერი ნიკო კვასხაძე და ორი ფორვარდია საიდანაც აი ხლა ამ სიტუაციაში ისე რომ გაცვალეს ადგილები კვასხოძემ და დეკანოიძემ 51 ნომერი დეკანოიძე ალბათ უფრო მეორე ფორვარდად მოკვლინება და ცენტრ ფორვარდის პოზიციაზე რევაზ გოცირიძე ითამაშებს დღევანდელ შეხვედრაში რომელსაც ასევე ორი ფინალი აქვს წაგებული ერთხელ ამერის შემადგენლობაში ერთხელ ტორპედოს შემადგენლობაში და რაღაც უიღბლოთ შეიძლება უიღბლოთ შეიძლება უწოდოთ ამ შემთხვევაში თუმცა მას აქვს დღეს შანსი გამოასწოროს ეს უიღბლობა და მოიპოვოს დღევანდელ შეხვედრაში წარმატება და თავის გუნდს გამარჯვება მოუტანოს რაც შეეხება დინამოს აქ არაფერი არ არის შეცვლილი ჩვეულებრივ ბოლო პერიოდში როგორც თამაშობდა დინამო აქ საფეხბურთო ეპიზოდი შეიძლება შეიქმნას მარჯვენა ფრთიდან კარგი გარღვევა დარტყმა არის საჭირო ალბათ ეს უფრო ჩაწოდება იყო და ჩაწოდება კვასხვაძე გავიდა მამჯერად მარჯვენა ფრთაზე აღმოჩნდა ნიკო კვასხვაძე ჩააწოდა კიდეც მაგრამ ვერავინ ვერ მიუსწრო ამ ბურთს და საბოლოოდ დარტყმა კარიდან აი განმეორებით კიდევ ერთხელ ეს ჩაწოდება კეთდებოდა მაგრამ ყუთელმა ისურვენ ფეხბურთელი გაცილებით უკან იყო და ეს ფეხბურთელი იყო დეკანოიძე ჩარჩენილი იყო სიღრმეში
მოცირიძე და აქნა გამომდინარე, რომ ალბათ ყველაზე მოკლული იქნებოდა რომ მასე თამაშა თავი და გაცილებით კარგათაც ახერხებს ეს ფეხბურთელი თავი თამაშს და ამის საშუალება ალბათ დღევანდელ შეხვედრაში მას ნამდვილად მიეცემა. დინამო მარჯვენა მცველი არის ტრადიციულად ცეთურიძე, ბოლო პერიოდში და მარცხნივ გლიშიჩი, მაკედონიელი ფეხბურთელი, რომელიც დინამოს ოფიციალური ვებგვერდი ცნობით იცით ალბათ ამის შესახებ გულშემატკივრებმა გამოიძახეს მაკედონიის თამაშგარია. Македонис ეროვნულ ნაკრებში რაც თავისთავად იგივე ჩვენი წარმატება არის რადგანაც დინამოში თამაშით გამოარჩიეს შეიძლება ითქვას ეს ფეხბურთელი და აქედან გამომდინარე ძალიან კაი ცენტრალური მცველების წვლილი გამოსკიდა ესპანეთი სტარიცი და კიდე უფრო გამოსკილი ქართველი გიუკო არაცხელია ზარია არის შუაში მასთან მარცხნივ მოქმედებს ხმალაძე მარჯვნივ გრაიცი არის და სამი შემტევი როგორც ყოველთვის მერებაშვილი ჩისკო დვალი ეს ფეხბურთელები შეუტევენ დინამოს შემოგვიმოდიდან პირველივე წუთები ორივე გუნდს საკმაოდ გამოსკილი ფეხბურთელები ყავთ, რადგანაც იგივე ჩიქურა შემოგვიმოდის ხუთი ფეხბურთელი ესეთი ძირითადში რომელიც 30 გადაცილებულია დინამოს შემოგვიმოდაშიც არის 30 წლის უსტარიცი 29 წლის კვარაცხელი 29 წლის გრაგინა გრაიცი არის 32 წლის ჩისკო და ასე რომ აი ეს შეიძლება გავაგრძელოთ იგივე 27 წლის ფეხბურთელებისა და დინამოს შემოგვიმოდაშიც გლიშიჩია სწორედ ყველაზე ახალგაზრდა 21 წლის ნაჩენი შეიძლება ითქვას რომ კარგ საფეხბურთო ასაკში არიან იმ ასაკში როდესაც უნდა ითამაშონ მაღალ დონეზე ფეხბურთი. ეს ორი გუნდია, რომელიც საქართველოს 4-დან ორი გუნდი, რომელიც წარადგენს ევროთასებზე მომდენო სეზონში და ჩვენთვის რა თქმა უნდა ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. რაც არ უნდა იყოს, უნდა ჩემპიონი გახდეს, უნდა თასი მოიპოვო, გუნდი ცოცხალი ორგანიზმია და ყოველთვის ჭირდება გაძლიერება და ყოველთვის ჭირდება შეცვლა. ამას არც მალავენ, არც დინამოს, არც ჩიქურას ხელმძღვანელები და ამისათვის მუშაობა ალბათ უკვე მეცესი და რიგი დაწყებული უნდა იყოს. თუმცა ამაზე მოგვიანებთ, ხო, ჩიქურას ფეხბურთელები არის შეტევაზე, ჩიკვაიძე მარცხენა ფრთიდან თვითონ მიიწევს წინ ნახოთ რა სიტყვა. კარგი მოძრაობა შევიდა საჯარიმოში, მაგრამ ბოლო მომენტში ითამაშა. ის ძალიან კარგად ყურაცხელია, მაგრამ და ჩიკვაიძეს ერთის ხრივ გაუმართლა კიდეც, მაგრამ მაინც აღსანიშნავია მისი ძალიან კარგი მოძრაობა და მშვენივრად შესვლა მეტოქის საჯარიმოში. დვალის მისამართი მარჯვენა ფრთას ხელია ნამდვილად და უნდა გააჩეროს საგმა თამაში და შეიძლება ყვითელი ბარათიც მიიღოს ჯაბადვალმა ხოლოდან ხოლოდ სიტყვიერ შემიშვნა. აი ეს წინა ეპიზოდი მშვენიერი გარკვევა ჩიკვაიძისა, მაგრამ საბოლოოდ ყურაცხელია დაზღვევაზე, როგორც ენტრაუნცელ შეეფერება მაღალი კლასის თამაშებს გარკვევა. მე-12 წუთით გევანდელის შეხვედრის ანგარიში 0-0-ია ჯერჯერობით, არ ვიცი ხლა ცხელოდ ის გამომბეშ თბილისში ოდნავ ხარეც არის, შეიძლება ეს ყველაფერი ფეხბურთელებს უშლით, მაგრამ მეორე მხრივ ვიტყვი რომ მოედანი მიხელ მესხის სახელობის იდეალურ მდგომარეობაში მშვენივრად გამოიყურება და ამ ფეხბურთელებს წესი და რიგით არანაირი პრობლემა არ უნდა ქონდეს. სოსოპროვიცა დიდი ხანია რაც ის სპეციალისტი საჩხერეში მუშაობს, პრაქტიკულად ნულიდან შეიძლება ასე ითქვას დაიწყო მან მუშაობა, ძალიან ბევრი რამ გაკეთდა მას შემდეგ. თვითონ ბატონ სოსოსთან საუბარში მან აღნიშნა რომ არსებობს პროექტი სტადიონის, რომელიც უნდა აშენდეს საჩხერეში, არსებობს იმ ბაზის პროექტი, რომელიც კიდე უფრო უნდა კეთილ მოეწყოს და კიდე უფრო განვითარდეს და ძალიან ბევრი ახალგაზრდა, ძალიან ბევრი ბავშვი არის საჩხერეში ფეხბურთით დაინტერესებული და ეს არის მთავარი მიზანი, რომ სწორედ ადგილობრივ კადრებზე დაფუძნებული უნდა იყოს შემდგომ და შემდგომ პერიოდში უფრო წარმატებული და სწორედ მათზე უნდა გაკეთდეს აქცენტი. ეს ერთის ხუთი სწორია და ნახოთ რა და როგორ იქნება. ჯარიმა ძალიან საფრთხე ჯარიმა. აი განმეორებით, ნახოთ ჯარიმა კი არა, ეს პენალტი. ჯარიმა კი არა, ეს პენალტია და ყვითელი ბარათიც. ზეთ ხაზი, აი კიდევ ერთხელ მე მგონი აი სახლო რაკურსი უფრო გვაჩვენებს. უფრო გვაჩვენებს ეს არა, გვერდითა რაკურსი. აი ეს კარგი რაკურსია. აიც რაღაც ისეთი შთაბეჭდილება რჩება რომ არისო ბოლომდე შესული საჯარიმოში მერებაშვილი და სწორედ მაგრამ ისეთი მომენტი იყო, ზეთ ზღვარზე იყო. აკეთაც იქითაც და ალბათ რა ვიცი ამ შემთხვევაში მსაჯები როგორც ამბობენ, როდესაც აი ეს ზღვარზია უპირატესობა ენიჭება შემტევს და ინიშნება 11-იანი ჩისკო არის ბურთან დინამოს მიმდინარე სეზონში შტატიანი პენალტისტი. ნახოთ გამორბენი დარტყმა და სომხიშვილი ცხინვალია აი ესეთ სიტუაციაში პენალტის მოგერიება 1-2-ად ალბათ დადებითად უნდა მოქმედებდეს გუნდზე და ეს მე მგონი ახლა ნახოთ კიდევ ერთხელ განმეორებით ჩისკო, რომელსაც წელს არ გაუცუდებია პენალტი, აი ამ ყველაზე მნიშვნელოვან თამაშში ალბათ გააკეთა ეს.
Ochak Somkhishvili, იკარე რომელიც მშვენიერ ფორმაშია და იგივე ბოლისთან შეხვედრა დავიხსენენ მაშინ გახსოვთ ალბათ ბოლო წუთებში ბრწყინვალე ბურთი მოიგე და უფულესი ბურთი აი ამჯერადაც გადაარჩინა თავისი გუნდი მაინც იკამათებენ ამ პენალტზე მე დარწმუნებული ვარ ბევრს მოეჩვენება რომ ოდნავ გარეთ იყო ბევრი იტყვის რომ ამ აქ შეიძლებოდა ტექნიკის დანიშნა ყოველ შემთხვევაში გოლი მოიგო და არ გავიდა და ანგარიში არ შეცვლილა არ გახსნილა Quite. Arazuti got a single dual check of it. Sadio Sierra. But it was a shame that Darwin Hot and Benetico, Shenelebu Kadriti. The Stabbage Liberal, Perbutelis, Damsueli, Sajari Moshi, or Shente Perbutel, Roman Mats, Vardana Dites, Udena Gari than Dites, or Vardana Dachlobi, Hazi's territory than Dites, or Vardana Dakananga on Dinare, or Ice. შეიძლება იყოს საკამათო ის რომ თამაშის წესი დარღვა იყო ამ სადი ჟესტი იყო და ამ ცნაური ჯერ წავიდა მარცხნივ და შემდეგ წავიდა საგარემოში სიგნალში არ უცხელა იყო კარნატეს მისმა ასისტენტებმა თუ არა მაგრამ ყოველ შემთხვევაში ისეთი რაღაც პრინციპული როგორც შეიძლება თქვენ სადი პირდაპირ პენალტის ნიშნულისკენ წასვლა ხელის გაშორა ნამდვილად აკვირდა პასყვაზე კარგი კონტრიერიში საჭერელ ფეხბურთელებზე შეიძლება დარტყმა სულ მოძრაობა ინარჩუნებს ბურთს აიხლა დარტყმა საჭირო და არტყა მაგრამ ცირე მანძილით აცილა ერთი პასი ეხა თხოვს კიდეც მას გოცირიძე ალბათ დაასრულებდა ამ შეტევას გოლით თუცა აი ყოფადო შეტევას მივადევნო ყოფილი კარგი დასაწყისი დევანდელი შეხოდრის აი აქ ხელი შეუშალეს მაინც მოახერხა ბურთის და აი ამ პასზე ვიძახი ოდნავ მარჯვნივ ბურთის დაგორება და გაცილებით უკეთეს სიტუაციაშია ჩემი აზრით გოცირიძე მისთვის დარტყმა ძალიან რთული იყო მისთვის დარტყმა ძალიან რთული იყო კარგი მომენტი ჰქონდა საჩხერს ტრავმა მიიღო ერთ-ერთმა ფეხბურთელმა და უკვე მაჩის სადებიუტო ნაწილი შეიძლება ითქვას დავიდა და როგორც ერთმა ასევე მეორე გუნდის ფეხბურთელმა გაუშვეს ხელსაყრელი სიტუაცია მაგრამ გაცილებით უფრო ხელსაყრელი იყო რა თქმა უნდა აი კიდევ ერთხელ მოდით ნახოთ ფეხი დევს ზეთ ხაზზე ფეხი საჯაი კაშე უკაცრავად ეს ფეხბურთელი ზეთ ხაზზე უდევს და სწორედ აი ამის შემდეგ ოდესაც ეგება ფეხბურთელი ვარდება საჯარიმოში ამაზე ბევრჯერ ყოფილა კიდევ ერთხელ მეორე მსჯელობა მაგრამ იგივე მსაჯების განმარტებით საჯთა განმარტებით ამ შემთხვევაში უნდა დაინიშნოს 11 მეტრიანი ასე რომ იმიჩნევთ რომ ლაშა სიბაგავა სწორად მოიქცა გიორგი ლორია განახლებს თამაშს ბოლო ორი თასი ბოლო წლებს გულისხმო რა თქმა უნდა დინამო ჯერ მოიგო გახსოვთ ორივე შემთხვევაში ის ახლა ჩადავა 2009 და 2011 წლებში გავიდა ფასის ფინალში თბილისის დინამო და ჯერ თავის ოლიმპიდა ამარცხეს პენალტების სერიით და შემდეგ უკვე იმ შემადგენლობაში ლორია იყო ხმალაძე ლერებაშვილი დღევანდელი დინამოდან შოთა კაშია და გიგმალაშვილი ჩიხურა და ანდაძაბული შეხვედრა იყო 2-0 პენალტებით ალბათ გახსოვთ ძალიან იშვიათ შედეგი ერთად როკი 1-1 დასრულდა და შემდეგ იყო ვიდეოჯიოსთან წაგებული ფინალი 2011 წელს მაშინ შოთა კაშიაც იყო დინამოში ასევე და ლორიაც იცავდა დინამოელთა კარს ეს ბოლო ფინალი დინამოსთან მანამდე გიხარით რომ იყო პერიოდი როდესაც ტრადიციული ფინალი იყო ორი დინამოსი ბათუმისა და თბილისის პერიოდში ხშირ შემთხვევაში ყოველ შემთხვევაში აღარ თბილისის დინამომ და სამჯერ მოუგო ეს ოთხჯერ მოუგო და ერთხელ წააგო და იყო სხვა მატჩებიც როცა დინამო იოლად აფეთქდა ფასის ასევე ჯიბეთ მოგებას ჩაწოდება აქ შეიძლება დათმა არა ვერ ახერხებენ დაჩხერელი ფეხბურთელები და საბოლოოდ რა აუტი უნდა მოაწოდოს თბილისის დინამო მარჯვენა მხრიდან გიორგი სეთურიძე გააკეთეს ამას. ერთო ჯამში საქართველოს თასი დინამოს გარდა სამჯერ არის ლოკომოტივს მოგებული, ორჯერ ტორპედოსა და ამერს და თითოჯერ პირველივე თამაშებში ბაჭუტის გურიას, ბათუმს, ესტაფონს, ჯორჯიას, გაგრასა და დოროს გასულზე ნიშა ალბათ გახსოვთ დილა. თუმცა აი იმ შეხვედრის გახსენება მე არ მომენა ბევრს ამოვნებდეს, რანაც თუნდაც დილას გულშემატკივრად თათვის ის არ იყო.
შეხვედრა, რომელიც შეიძლება მაინდამაინც კარგი გამოგონება დარჩეს. ტიტული კარგია, მაგრამ რაღაც თვითონ შეხვედრის ცვლილება მაინდამაინც კარგი ემოციას ნამდვილად არტარებს. დუშან უხრინო თქვენს ეკრანზე. მან პირველი ჯილდო საქართველოში მოიპოვა და მის კარიერაში რეგულის იმ ჯილდოებს, რომელიც მნიშვნელოვანია და აღირებულია, ქვეყნის ჩემპიონობა თასი პირველი ტიტული იყო. მისი კარიერაში, მის კარიერაში და მას შეუძლია დღეს მეორეც მოიპოვოს და დუბლი შეასრულოს დინამოში პირველივე წელს. ბოლო სპეციალისტი, ვინც დინამოს დუბლი მოაპოვებინა, უცხოელი იყო, ხორვატი და ახლა უკვე ჩეხსაც შეუძლია იგივე გაიმეოროს, რამდენად გამოვა ნახა. უპირატესობა საწყის წუთებში ალბათ უფრო დინამოს ჰქონდა, მაგრამ ახლა ამას ვერ ვიტყვით. რანაც იმ გაწუგებულმა პენალმა არის რამდენად იმოქმედა, მაგრამ ძალიან სწრაფად უკვე ჩიხურამი შექმნა. შემდეგ სახელმწიფო ეპიზოდი განსაცდელი ალბათ სხვადასხვა მომენტ, რომელიც ძალიან აქტიური. დეკანოიძე ფუტით უკან გადაცემა ჩიკვაიძე, ახლა უკვე პასხვაძე იქნება მარცხენა ფრიდან და კარგად ახერხებს ცეთურიძე ვარნაში ბურთის ართმევას. აუტი უნდა მოაწოდოს ჩიხურა. პასხვაძე მოაწოდა დეკანოიძე. ცხელია თამაში ზუსტად ბურთი რჩება საჩხერელებს რაღაც. ორიგინალური გადაცემა დიგნალაშვილის, რომელიც მიდის პირდაპირ გიორგიამდე, მანაც სწრაფად შეიყვანა ბურთი თამაში და მარცხენა ფრთა. დინამოსთან შეტევისა გიორგი მერებაშვილი. ჯაბადვალი მარჯვნივ რაიცი არია, ძალიან კარგი გადაცემა მისი მისამართით. რაიცი არის საჯარიმოში, ჩაწოდება და სომხიშვილი მოწოდების სიმაღლეზეა. კარგად ითამაშა გიორგი სომხიშვილი ამ ეპიზოდში. შვენურად დაერკვა სიტუაციაში და ჩაწოდებულზე შიდაც თამაშა და დააფიქსირა ბურთი. ის გაგდება, შემდეგაც უნდა დაგდება. მარცხნიდან ისე დინამოს შეტევა, ის შეიძლება დაასრულოს. საჩხერელმა ბურთის ამბანის მომენტში ხალხი ნელ-ნელა მოდის. თქვი კიდევაც უცინასთან მეტყველა, თუმცა ამაში ორიგინალობა ნამდვილად არ არის. სამუშაო დღე არის, 6 საათი, ბევრი მუშაობს. დვალის შორეული, მაგრამ არაფერს. და ნელ-ნელა ალბათ უფრო შემოემატება მაყურებელი დღევანდელ შეხვედრას. ძირითადი მაყურებელი მაინც აღმოსავლეთ ებუნაზე, იქ სადაც მზეა, ჯერ სასიამოვნო ალბათ, ეს მზის გულზე ჯდომა. თუმცა ქარია და ისე მაინც არ ცხადია. შემაწუხებელი იყოს ეს ყველაფერი. ლორია. დიგმალაშვილი. საჯაია, ცხენებთაზე გადმისული. ძელი გადაცემა წინ პასხოძის მისამართით, პასხოძე დაეწევა ალბადურს და ნახოთ შემდეგ გაგრძელება როგორი იქნება. შეჩერდა ფეხი და უხსნა იქ სეთურიძეს. ჩაწოდება იჩქარა. იჩქარა არა და საწყის ეპიზოდში გაუმართლა პასხოძეს, რადგანაც ერთი მოძრაობა გააკეთა და ფეხი დაუხსნა იქ. სეთურიძეს, რომელიც მის წინ იდგა და გაცილებით უკეთ შეეძლო ალბათ გამოეყენებინა მეტოქის ეს ჩეცტომა, დავარქვათ მაინც ალბათ და ვერ გამოიყენეს საჩხერელმა ფეხბურთელმა. ერთჯერობით კი პირველი ტაიმია, პირველი ტაიმი დაახლოებით ნახევარი პირველი ტაიმისა გასული და ანგარიში 0-0-ია ჯერჯერობით. თუ რეალურ მომენტებამდე ვისაუბრეთ, ალბათ პენალტი გაცილებით რეალური იყო, მაგრამ პასხოძის მომენტსაც თამამად შეიძლება უწოდოთ, რომ იყო რეალური საგოლე ეპიზოდი. ბოლქვაძე მოედი ცენტრში, კიდევ ერთი ყოფილი დინამოელი, მოახსოვთ. მასაც არ ერდიჩი თამაშები. ნაფთაძე ძალიან კარგი გადაცემა უნდა მეთქვა, მაგრამ არ დაეციია ჩისკო, მაინც დაეციია და ზედკუთხურის ალამთან გააჩერა ბურთი. ჩისკო რაიცი არის უკან დააბრუნა. ერებაშვილი ასაკეთებდა დვალის მისამართით, შემდეგ ბურთი ხვდება თამაშგარეთ. თამაშგარეა უკვე დაფიქსირებული დიდი ხანია, სადაც ალამი აწეულია. ქაკინან გამომდინარე ბურთი რა თქმა უნდა არ ითვლება. ალამი აწეული ქონდა, სადამ წაიქცეოდა ჩისკო და სადამ ბოლით გავიდო და განმეორებით ნახოთ ეს ეპიზოდი. ცოტა რისკო და კიდევ ერთხელ არის საჭირო. ახლობით ერთ ხაზზე იდგნენ ფეხბურთელები. კიდევ ნახავთ ამ ეპიზოდს, ნამდვილად კარგი იქნება და შემატკივარიც უფრო დარწმუნდება და დაბეჭდებით საკუთარი აზრი ყველას ეკლება ნახოთ თუ არ არის თამაშგარი გონა. ხერელებ დეკანოიძე ბურთით ვერ შეინარჩუნა და კარგა გაიციანი ძარია დვალი. სწრაფად შეიძლება ამ შეტევის განვითარება. ჩისკო თუ მიიღო ბურთი მარცხნივ აბსოლუტურად მარტო ჯარიმა, აბსოლუტურად მარტო იყო მერებაშვილი და მისი მისამართით
აკეთებული გადაცემა ნებისმიერ შემთხვევაში საფათოდ დასრულდებოდა, რადგანაც სივრცე ჰქონდა მერებაშვილს ისრაფი აქ ბურთის ფლობა მშვენივრად იცის გიორგი მერებაშვილმა და შეიძლებოდა ძალიან საფათო ეპიზოდი შექმნილიყო. Right here. Maladze, Feturidze, Graiciari. Emotrial da Graiciari, Awara Gordico Aspa, the Shem, the Twiton meets, I've seen Berimoindom, Ashkarat Berimoindom, Dirmalashuli, Burtit, Bolquadze, Dam, Nah Marginu, Aravinara, Bolquadze, the Twiton Marginu, Otriniari, Shepherds Gadasule, Pisachel, Telegram, Jarima, Rakma, the Jarima, and Situation Sadi, Sister Thomas Anishnus. Shall we record Zaria? Right, I'm a good team. A trailer no per telema, Romashvili. Chelidze, Sudiga da Sema, Dag, Nashansi, Chetevisa, Dinamo Situm Saga, that's a monopoly of Zusti, Saja, Gamus, still per hotel Tamish. That's Golose, Grove of Gada, that's in Abidi, that is Cosania, Gabina, Matsni, Pasquad is Missa Marti, that was active, such a question of the Shigeru, classes up. You are for the Sajarimos, Passi, Dartma, Sajiro, that's who did Dartma, Rada, Rakabishans, Kondakozi, and Tamash, Karga, Karga, Dapa, Bultiko, Dauto, because that's a point of policy as it was for this Tunsa, Matsena, perfect Niko, was for this Dartma, is the main Kapi. Konda Mas, Trots, Dartmus Mosamza, Konda, Isaki, Situation. Then Nambula Chile was just a car is not really good. Guess me, Talbot, Zeta Hilevich, Chihura, Lukuda, the little girl, Parian, such a religion, Chamosuli, such a Gana, Satmunda, Vilishi Talbot, Komagoben, Chihuras, that's what I call my year on it. Ariu got active, but the part of Kidet Dinamus Mangubis, Masla, Zeta Hilevich, Chihura, Mama Glaismus. Ukwadze, Asquadze, Matrin, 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 Double Burti, Gagzamini, the Tawit, Mainz Moher, Ham, Episochi, Gamus Timare was Botsirizem, Burtis to Mimatule Bishetsua, Sam Harold Mistus, such a revolution of Mistus, Karis Matule Burtiaza. Rocky Gad is that what the Swedish matches that's Rebin Angasuli, knowledge, Gergerobit, Angarish Argasnila, me Tawidan with Kuda, Razaruna, Ozigivia, the Dauchev, Mainz Power, the Dinamo, Radganat, Tawit Shemadin Lobita, Walter Tawisi, Tundats. Ნებისმიერი ფაქტორის გათვალისწინებით ინფრასტრუქტურის შესაძლებლობით და ასე შემდეგ ფავორიტი დინამოა ნაჩვენები თამაშით შედეგით განწყობით რა ვიცი ყველაფერი ერთად შეიძლება ითქვას მაგრამ ეს არის თასი ეს არის მაინც სათასო გათამაშება და ხშირ შემთხვევაში ფინალშიც არაერთხელ გვინახავს რომ ფავორიტები ვერ ფავორიტობენ მოდი ესე მოკლედ ვიტყვი და ამით დავამთავრებ ამაზე საუბარს ყოველ შემთხვევაში პირველი ტაიმის ეს პირველი ნახევარი საათი დაახლოებით I'm სრული დასტურია. Ის ნერვიულობაც ალბათ რაც ჩისკოს ქონდა ძალიან გამოსწრებს ფეხბურთელს. Ალბათ ესეც ამითიც აიხსნება, თუმცა უნდა უკარგავთ სომხიშვილის გარჯას. Ამ შეიძლება მოახერხა და პენალტი მოიგერა. სომხიშვილი თასის ფინალში ერთადერთ ხელი იყო, როცა ზესტაფონის კარს იცავდა 2005 წელს. Ძალიან დიდ როა მას შემდეგ გასული 8 წელია გასული. Ashin axal gaz da Georgi Somkhishvili itsavda Zestafonovta kars da ta Zestafonma amertan tar lokomotivtan katsravat lokomotivtan da mas shemdeg meore tsore da ekhba ari Georgi Somkhishvili pinishi is kapitani da bundis erteti lideriits da amchelibot kva ekhla uke Dinamos gul shemaktivari gaaktivda khedat mat mes ekranze da gatsileb khma magalia mati shetsakhilebi Ziftat matchin abtas na biutaven, tachkele ipe urtele bsats. Vaskozia, ite jarima. Daria dam meshavi ame bizochi. Ito tachun eps. Oshun koi sababi aksens.
არის ეს სიტყვა ერთ შენიშვით, უბრალოდ მოუწოდა დამნაშავე ფეხბურთელს ლევანდელი შეხვედრის თავარმა არბიტრმა ლაშა სილაგავამ, რომ კორექტულად არის თამაში საჭირო და ბოდიშის მოხდა ასე ვთქვათ მოთხოვა. მეტოქე გუნდის ფეხბურთელი ბოლქვაძე ბურთან. Ჩაკიდა რამდენად ლოგიკურია კარში დარტყმა პირდაპირ. ალბათ უფრო ჩაწოდები და ყოშიფეში ფეხბურთელების განლაგებიდან გამომდინარე ასეც არის. უკვე დაზარალებული კვასხვაძე კიდევ ერთხელ გაასწორა ბურთი და ფეხბურთელების შეხედავს შემდეგ ერთ კვასხვაძე ჩააწოდოს. ბოლქვაძესთან მცირე თათბირი. Агали ჩაწოდება ლორია ძალიან კარგად თამაშობს, უბრალოდ შეაფასა სიტუაცია და უპრობლემოდ მოახერხა ბურთის აღება და უკვე შეტევაზე დაიწყო. ოენის ცენტრში ბრძოლა წააგეს დინამოს ფეხბურთელებმა. ვერებაშვილმა წააგო და საჩხერელები 4-ი გარისკვა საჭირო აქ. ცეც დაბეჭდება დარჩა, დამჩა მეპირადად ახლა შეტევაში ვაჟა ლომაშვილი იყო. დარჩენილი ნახევარმცველი რომელმაც ვერ მოიფიქრა რა გაეკეთებინა საფარ და აი ამ ფიქრის მომენტში დაკარგა კი თამაშგარია თამაშგარეში იყო აქ თავის დროზე როცა პასი გაკეთა კვასხვაძე და წინა ეპიზოდს დაუბრუნდები და როც აფათ ვერ გაერკვა შეტევაში დარჩენილი ფეხბურთელი და სწორედ ამის გამო ჩაიშალა წინა შეტევაში კვასი არ შეიძლებოდა მარცხნივ პასის გაკეთება და კიდევ უფრო გამწვავება სიტუაციის დინამოელებს აქ დანახევარზე მარცხნივ ვალმა დაიწია უკან მიიღო ბურთი თვითონვე დაიძრა შეიძლება გარიშკოს წავიდეს ფეხბურთელზე პასი გააკეთა ასე ცუდი იყო და არც ძალიან იხსნებოდა მაინცდამაინც კარგად თამ ეპიზოდში თვითონ დამალული იყო და ტრავმა მიიღო ხა და ბოლქვაძე გადაარდა ასეც არის ირაკლი ძარია რომელიც გამოძახებული ეროვნულ ნაკრებში და მე იცით ალბათ რომ იმართება სანაკრებო შეხვედრები და დარიას გარდა დინამოდან ლორია გამოძახებული 2 ივნის ირლანდიაში და 5 ივნის დანიასთან არის ეს შეხვედრები საზოგადოებრივი მაუწყებელი გეგმავს ამ შეხვედრების პირდაპირ რეპორტაჟებს ორი ძალიან მნიშვნელოვანი მატჩი მიუხედავად იმის რომ ამხანაგურია მაგრამ ალბათ ვფიქრობ არ არის ქართული ფეხბურთის არც ერთი კომანდა ვინც არ აინტერესებს ამ შეხვედრის პირდაპირ ხილვა და ჩვენ ამას რა თქმა უნდა გავაკეთებთ საქართველოსგან გამოძახებულ ფეხბურთელებსაც შეეხება ჩიხურადან არავინ არ არის თამაშგარი თამაშგარი შეგეკანოიძე არავინ არ არის ჩიხურადან სამაგიო დილადან არის სამი ფეხბურთელი თამაშული პირველია მაისურაძე სამი ტორპედოელი მიგილეიშვილი გიგაური გიგალაშვილი და სასტაპონიდან ორი კვასხვაძე ნიკო კვასხვაძის მამა და რომი კვასხვაძე და თორმეტე გორგიაშვილი ასე რომ ეს ფეხბურთელები არიან შეკრებაზე, თუმცა ყველა 28 ფეხბურთელია შეკრებაზე და ყველა ვერ გაიმზადება ირლანდიასა და დანიაში, როგორც არის ოფიციალური ინფორმაცია 24 ფეხბურთელი უნდა წავიდეს. ვითხრათ რომ გლიშჩია მაკედონიის ნაკრების შემადგენლობაში, ასე რომ ნახოთ როგორი თამაშებენ ეს ფეხბურთელები სანაკრებო დონეზე და შემდეგ უკვე იქნება ევრო თასები, რაც ჩვენთვის გაცილებით მნიშვნელოვანია. როგორც არ მითქვა თუ არ ცდები ის რომ დანაკლისი გარკვეული არის გუნდების შემოქმედებაში და ჩიხურას დანაკლისი იმ ორ ფეხბურთელის არ ყოფნას გულისხმობ რომელიც დინამოს ეკუთვნის ოფიციალურად და განათხოვრების წესით თამაშობენ მთელი სეზონის ერთი მთელი სეზონის მეორე მეორე ნახევარ სეზონისა ჩიხურას შემოქმედებაში გულისხმობ დათო ოდიკაძისა და გიორგი რეხვიაშვილს ოდიკაძე მთელი სეზონი ჩაატარა და მიუხედავად ამ პლუსა გუნდის საუკეთესო ბომბარდირია შესაძლოა სიზუსტით ასრულდა პირველ ეტაპზე პენალტებს და საბოლოო ჯამში მას 8 გოლი დაუბრუნდა და ასევე რეხვიაშვილი რომელიც ძალიან კარგი მცველია ჩემი პირადი მოსაზრება არის და ვფიქრობ ამ ფეხბურთელის გამოყენება დაცვის ნებისმიერ პოზიციაზე შეიძლება და დამცველთან ერთად არანაკლებ აქვს თვისებები როდესაც წინ წასვლა ძალიან კარგად იცის და მიუმეტეს თავი თამაში აი ეს ორი ფეხბურთელი არ არის საჩხერელთა შემადგენლობაში რაც დანაკლისია და თუმცა კიდევ ერთი რამ მოხდა დისკვალიფიკაცია ჰქონდათ წესით და რიგით საჯაიასა და ბოლქვაძეს და ამაში დინამოსაც არ ჰქონდა არანაირი პრეტენზია და სადაცნო კომიტეტმა ფეხბურთის ფედერაციისა მოუხსნა საჯაიას და ბოლქვაძეს დისკვალიფიკაცია და ეს რა თქმა უნდა ზოგადად თამაშისთვის არის კარგი განაც ბრძლიერი შემადგენლობით არის მოედანზე გამოსული ჩიხურა ჩისკო შეეძლო
კიდევ ერთი გოლი გაიტანა ჩიხურასაც მე გითხარით რომ წინა სამ შეხვედრაში ჩიხო მეექვსჯერ გაუტანა ჩიხურას ერთი შეასრულა ერთი გოლი და ეს პენალტი და საინტერესოა სწორედ რომ ბოლოს წინა ტურში ჩემპიონატზე ჩიხოს პენალტი გაუტანა ჩიხურას და ამდენად უკვე სონკეშულმა აჯობა ჩიხოს როგორც ჩანს ამ შეხვედრაში აღებული პენალტი ჩემი აზრითაც უფრო მნიშვნელოვანი იყო ვიდრე იმ შეხვედრაში რომელიც დინამომ გასვლაზე 4-2 მოიგო. დრო გადის პირველი ტაიმისათვის განკუთვნილი დრო და მაინც და მაინც ვეღარ განავითარეს ფეხბურთელი მის აღებული ტემპი რაც საწყის წუთებში ჰქონდათ აცილებით კარგი სანახავი იყო დაახლოებით მე-20 წუთამდე ალბათ თამაში ყოდი დაახლოებით 25 წუთი იყო გასული მატჩის დაწყებიდან. აუტი. ნამოლები შეტევაზე ნახოთ როგორ განვითარდება არა ხელი მოხდა მეორებას სავარაუდოდ რომელიც დაეცა პირდაპირ მოედანზე უარგად დააგდებინ ისე არ გაჩერდება თავის გადააგდებს ფეხბურთის საჩხერებმა ფეხბურთელებმა გიორგი მეორებაშვილი ითხოვს დახმარებას არა წამოდგება ალბათ მეც თუმცა აუხმარებლად განსაკუთრებული ნამდვილად არ იყო ახლა ამ სიტუაციაში თუმცა ეს ახლა შეიძლება აქედან არ გამოჩნდა მაგის საკუთარ ნახევარზე არიან ჩიხურას ფეხბურთელები შეყავთ ბურთი თამაში ლომაშვილი გარიმა ფინალში ჯავიდა ხმალაძე ბურთის გადაგდებისთვის უკვე დროა მე მგონი ყვითელი ბარათი ამოიღოს საჯმა ასეც არის არ შეიძლება და ეს სიტუაციაში უკვე რამდენჯერმე შეიძლებოდა ამის გაკეთება და ეს არ გააკეთა საჯმა ხმალაძე მიიღო ყვითელი ბარათი მგონი მერებაშვილმა მიიღო და ხმალაძე მარჯვნა ბოლქვაძე, ვასხვაძე, გადასულა მარჯვნა ფაზე, ნახოთ რა სიზავს. კუთხური დინამოს კარტან მარჯვნა ფრიდან. ჩიხურას ფეხბურთელები მოაწყვიან კუთხური გამოცდას. სტარიცი იყო კარგი სიტუაციაში, არ ჩაწოდებინა. საჩხერელთან მიათენამდე, რომელსაც ახლა აგურთი საფად გაითამაშეს, ჩაწოდება. და გლიშიჩმა გამოიტანა. ისე ვასხვაძე, ბოლქვაძე, ვასხვაძე. ახლა მაგზე გაითამაშეს ბურთი. ვასხვაძე ჩაწოდება საჯარიმოში, შეიძლება დარტყმა და ლორია თამაშობს კარგად. თუმცა თქვათ ისეც რომ არისო მაინც და მაინც ძლიერი ეს დარტყმა, რომელიც დიღმელაშვილმა განახორციელა სიძუშეზე აკეთებდა აქცენტს. ახლა ამ სიტუაციაში დიღმელაშვილი და არ გამოვიდა დინამოს კონტროლერში, მეტაკის საჯარიმოში არიან დინამოელები და არ გავიდა მერებაშვილის ეს ფინტი, რომლითაც აპირებდა ის საჯარიმოში შესვლას და გამწოვება სიტუაციის გამოვიდა და თამაში წესით დაარღვია ძალიან ჩიხურას ფეხბურთელები ათამაშებენ. აი ეს ეპიზოდი ხედავთ და გოცირიძემ ძალიან კარგად დაუგდო დიღმელაშვილს, რომელმაც კიდევ ერთხელ მეორებს სიზუსტეზე გააკეთა აქცენტი, მაგრამ არ გამოვიდა ეს დარტყმა და აქედან გამომდინარე ლორიანმაც შვიდათ უახერხა ბურთის აღება. იქ საჯარო თქვენს ეკრანზე გამოცდილი ფეხბურთელი 32 წლის გახლავთ გასულ წელსაც ითამაშა თასის ფინალში მაშინ ზესტაფონის შემოგვიდაში მაღალი ჩაწოდება ცოტა უკვე შეიძლებოდა ალბათ ახლა უსტარიცე თამაშა რომ არ გამოვიდა მისი დარტყმა ზუსტი და დარტყმა გარეთ სავარაუდოდ მეორე ტაიმი გაცილებით უფრო საინტერესო უნდა გამოდგეს. ჯოდა ჩრდილის გადავა მოედანზე უფრო მეტად და ალბათ ფეხბურთელებიც უფრო
მეც იმოძრავებენ და მეც მოინდომებენ. Out. Shoot a cashier at the owner of Shekodrashi, Monatina, who wanted a Nasata Swas for the Gipsy, for the Titolo and the Pedro. You could have margin up so. You might actually consider this with some of the other Sema. Mazda, we started to get it. Legionerisa, Mishichi Bolotari, Chiatamasta, Graizia, Sazonishuashimo Vida, Bolotamashi, Gamur Cheva, Argitamashit, Hopperio, the hour on the strong regular was the Arab Transcendent, Italian Cargo Gamma for the Buddha, as a road, the Sukhot of Nazgara Saskotia, in Darcheva, in Sawa, is from Mindina Resesushi, Cliana Champion, is a Tetigamu Chuli, Telichisko, Mamaze, Sadawa, the Tazara. Well, you sent Malate. Now you write here in Mozebna, two news of Raiziari, Daizia Boots, Pachera, who can dwali, dwali, Massager Musia Hosar, Billy Chato de Basson, Kashuli, Zusta Tamash of Gamus. Kashuli Tikot, the Hanidina Mushama Gamabashi, Tadar Shuts of Damas Kopnada. შემდეგ შეიცვალა ესე გუნდი და სხვადასხვა ძალიან ბევრი გუნდი უთამაშია საქართველოში და ამგერად მისი არჩევანი ჩიხურაზე გაჩერდა და სადაც გუნდის კაპიტანიც არის და უდაოდ ერთ-ერთი გამორჩეული ფეხბურთელი. დინამოელები დაცვაში დავთარ ნახევარი გაიცი ცეთურიძე მარჯვენათელი გესარქან ნახევარი მე აი ხო მასიცი Canoe to Jarima, Futuri to Jarima, the Canoe to Sapa Gana for Tamashi, Pasquaz and Martin of Taze, Tamash Garden, Roma, by Hal. Then Martin is situated elementary double by one side. You know, she was hot as other with Moitro was trapped with some Sandati. Passes Gagateva, but Makai had elementary what two starting open with a bowl of soil. Asiar Mukhtada Dinamos, Ubdul Darcha Burti. Said to Agatha Tamashiba Machiquaize, and said she could have hotel because Quadze Matsnivari summoned the hotel of the story. Chiquaize got out of the chair, the chat of the bats, Rumodrauba, Deverti, Aichla chat of the badam, followed out. Followed them followed out in a minute in a motor, which she could have hotelman, Isep, but held a Martin and Solid. Not never put it. Well, Quadze, it's Kashi Dart Mike. Suru, the Polishan Kuashi, Magram, Ashkara Targamo, we die is Dart Maloria, Chkaros. Achera Sabolo, dialogue about, but Tana in the left the Shindu. She wants to come shop is Damatis from Sati Saint Teresua, Uque. Amazamai Titi. Is down to be supported in the period of his Arabs. I'm going to go to the Cherry. Is Gamu chaired by a city? Is down to him. Tremond Piro or Mustahutsu from Elitz, Nolit Nolia. Nolit Nolia, you head out himself. Penalty got some time, you head out himself. Spamomotabits, Elamoik and his Pergur Telema, Magram Sire to Jamshi, Sana Hobri, Kansaka Sana Hobri, Thomas Arms. You get a sick Munday, Stasis Pinali, Tamashi Sadats. Tasis შედეგების მიხედვით ორი საუკეთესო გუნდია ის
Ciao, mi tocca tu nuovo codino, Ho fatto un po' di tempo. Ջերմ թույլ է խիտքը զարի է ծամուտ գոմաս, այն խվաչյոնոս մի ոտխե սատադարգու արբիտրթուր ամդենի դրո իկնեբա դամատ է բուլի, որից ոտից ոտա ուպրո մետի վիտրեմ մե վիվարահուտ է, դա մանք վաչյոնակ գիտեղաց, Հատքոտ գավիղսեն ու չիսքոս մի էր գացուդեպուլի պենալտի, Սոնխեշույլիս կարգի թամաշի, գավիղսեն ու պասխատիս էպիզոտի, գավիղսեն ու իգիվ է դիղմալաշույլիս ինձրը բիլի դարտմարությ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 ու Գեոնդը շեխոդրաշին ումելից նամդուլատարիս համաս վերդավուկարգոտ պեղուրդ էլևց դա որովել ամիս չետեգատ վիտովել թիմեցով մեորետ այմը կացին լեմի կուկը թսի իկնելա, գվալմը սադա գարգովար անդենի Արջարի մահարի դա բուրդիր չեպատ ինամուս պեղբուրդ է լիս։ Ատուրիձ եք, առացխելի է, մալած է։ Լիշի չի իխնևա մարցխնդը, սորդ միսի միսա մարցի դակերթակ իդեց պասի, կարգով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  Հազուրտի լաշեջ էլիձ է մի թամաշը գամոյիտ անասարկութ արիսաջարի մուդան շորտար աշիա, Հազուրտի գադաց է մացին, ինամոս պեղուրդ էլ է բիտ, այնիս բոլոց ութեպի է, դա ծոտա մետի սիրտխիլ է, սաչխել է տանպետան սաչիրո, դա Այդ բոլո պերիպնը, բոլո ծամեպշի ծուդատի տամեշի սաչխրումը դիտքոզ մոտուրն են, դա ես մոտուրն էլա կինաղալ զիրատ դավուզա, դա սուլդա շեխորդիս պիրոլի նախովարի, դա սուլդա դինամ չիխուրա նոլիտնոլի Մաչ կանախլեպ են դինամոս պեղղուրդելեպի դա մի ուադայունոտ թվաղորի մեկ հիքրով դայլ են սա ինտերեսով մեորեկ այմ սատկանած նեպիս մեր շանքրովաշի էսարի ծատասոր դատորիս պերեպատակ չույն գոլի ամ Մաչի ավությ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  Հալիս մի սամար կատացեմա, մետոք սագյալ մշի ստիլոգա բուտիկա ուպեպատ մինա մորդա կորվատին ավեմ ագամովի դա կարտման կարիտ են, դիորգի սոնքը շումը։ Հեղանը բուտի տամաշի սոնքի շումը։ Սաչխերել է մարձենապտիտան, մարձենապտա գացիլ է բիտ ակտի ուրի իխով, Սաչխերել թա շետ է ույսակ, շեջնքով էստով նիկո պասխված է իխով, մարձենապտա զետ է իսակտի ուրով դա ոլազեն մետատ, ալբա Սաչխերել թա շ
ცდილობდნენ მთელ რიგ ეპიზოდებში კარგად ეთამაშათ, მაგრამ ვერ მატჩის დასაწყისში გაუმეორე ორჯერ პირველ ტაიმში ერთხელ მატჩის დღევანდელი შეხვედრის ფავორიტი მატჩის ფავორიტი ალბათ მაინც დინამო უნდა მიიჩნიოთ და ამაში არავინ არ დაგურახავს, ვინც ასე ფიქრობთ, ვინც ასე ფიქრობ, რადგანაც დინამოს გუნდად ბოლო თამაშებიდან გამომდინარე გაცილებით უკეთესად იყო თითქოს სეზონისთვის მომზადებული. თავგამონებით იმას, რომ ჩიხურა მიგენცისში დებიუტანტი იყო უმაღლესი ლიგიდან, გუნდმა მოახერხა და თასის ფინალში გავიდა. ეს რა თქმა უნდა წარმატებაა დინამოსათვის, კი სეზონის დასაწყისიდანვე იყო მიზანი და მიცემული იყო ხელმძღვანელობისგან დავალება, რომ როგორც თასზე, ასევე ჩემპიონატში გუნდი წარმატებით უნდა ეასპარეზა და ყველაფრის გათვალისწინებით კიდევ ერთხელ მეორე პირველ ტაიმში ბევრი ფაქტორი ვახსენებ, ფავორიტი დინამოა. მათ თუ მოიგო, ეს იქნება მეათე საგულეო ტიტული თასის გათამაშებაზე, რაც დაემატება იმ 14 საჩემპიონო ტიტულს, რომელიც დინამოს არ და დუბლი დინამოს ძალიან დიდი ხანი არ შეუწყვლებია, 10 წელია და ან 10 წლიანი პაუზის შემდეგ გუნდ შეუძლია სრული კომპლექტი მოიგოს საქართველოში არსებული ჯილდოებისა, თუ შემდეგ უკვე დაუმატებს, თუ როდის ჩატარდება ეს ცალკე თემა არის, ცალკე ბანკის თემა და ყოველთვის დაუდგენელთა არიღაც არის მიჩნეული საქართველოს სუპერკუბა, რომელშიც შეხვდება ნებისმიერ შემთხვევაში სწორედ აი ამ მეტოქეს, რომელსაც ახლა ეთამაშება, რადგანაც თასია ჩემპიონი ხდება, თუ თასი ეხდებოდი, თუ ჩემპიონმა თასიც აიღო, ხდება ჩემპიონი თასი ფინალს. ასია თასის ათამაშებაში და ნებისმიერ შემთხვევაში გუნდები უნდა შეხვდნენ. წესი კი ბათას სეზონის მიმართება ყოველთვის ჩვენთან არაზუსტ არავინ არ იცის. ეს ამასაც გარკვეული მიზეზები აქვს. ლორია კარგად თამაშობს დამატებაზე, უნდა ითამაშონ. საჩხერელმა ფეხბურთელებმა კიდევ ერთი საოცარი ეპიზოდი იყო, რაღაცა გაურკვეველი იყო თითქოს და რაღაცა დაუჯერებლად ითამაშეს ამ შემთხვევაში ჩიხურას ფეხბურთელებმა. ეხლა განმეორებით, ნახოთ ბოლქვაძის დარტყმა, ლორია მოიგერია და იქ საიდან მიუსწრო ვასვაძემ და შემდეგ აქ გააგორა ბურთი და უსტარიცმა გადააგდო. არ ვიცი, ცოტა უცნაური ეპიზოდი იყო. მომეტი სითამამე უნდა გამოეჩინა ამ ეპიზოდში. მე პირადად აი ესეთ შტაბეშლება დამჩა აქ საჩხერის ფეხბურთელებს და შეიძლებოდა ეს ყველაფერი მათთვის ძალიან კარგად გასწრებულიყო. ეტური ძის კონცეფციას ეპიზოდში სწორედ მას დაასრულა. ალი ჩაწოდება, ბრძოლა გასაკეთ მოიგეს დინამოელებმა, გამოიტანეს ბურთი და აუტის საიტი. ჩიხურა მოაწვის. აფერია, მისაგვის ნიშნა, ფოკუსი დაუტრეს და ჩატაკაშიას. მოიც მოაწვის კიდე საიტი. ნიმალაშვილი. ზოლაზე აჩქარა ჯოჯო და ახლა პასი საჯარიმოში ხელების ზუსტად მოწოდებით გამოიტანეს ნერებაშვილი. ისევ დიხმალაშვილი, ნახოთ ამჯერად რას მოიგებს. კაშიას დაუტოვა ბურთი, კაშიამ თავის ხელ უკან გააკეთა პასი ჭელიძე ბოლქვაძე, აუტი. ჩერელები რაღაც არ ბოლო რამდენიმე წუთის განმავლობაში მეტოქის მოხევაზე არიან, ჯერ თუ რაღაც დაახლოებით 5 წუთი ხოლმე გასულია მეორე ტაიმის დაწყებიდან, რაღაც დასკვნების გაკეთება ჯერ ადრეა, კიდევ ერთხელ მიმეორებ, უნდა ვთქვა რომ ძირითადი დრო უნდა ვახსენოთ, ყოველთვის საფასო დაპირისპირებაა და დღეს ნებისმიერ შემთხვევაში დაეწევა გამარჯვებული, ამას 90 წუთი დასჭირდება, 120 თუ კიდევ უფრო მეტი. ჯარიმა შორია, მაგრამ აქედან ძალიან კარგად შეიძლება ამ სტანდარტის გამოყენება. ბოლქვაძე, დიმელაშვილი, კაშია, ასე ახლოს ბურთან ერთხელები არიან. ბოლქვაძემ დაარტყა ძალიან კარგად. კარგად, იმიტომ რომ კარის მიმართულებით წავიდა ბურთი, მაგრამ ყურადღებით იყო გიორგი ლორია და რომელსაც არ გასჭირვებია ამ სიტუაციაში ბურთის აღება. დინამოს და სწრაფი კონტრიერში აშენა. მეცხრელები დათვაში უკეთესად მოქმედებენ. არია ინარჩუნებს, მიუხედავად იმის რომ გერმალაშვილი აჩვენებს ხელზე მოხდა მას ვარდის პერიოდში,
რაც მარგა აჩერა თამაში ისევ დინამოელები მოვენდნენ ჩხმალაძე მარცხნივ შეიძლება პასი გადაგება ასეც არის გლიშიჩი კიდევ ერთი მერებაშვილი გლიშიჩი აწვდის ჩაწოდება ჩისკო ემზადებოდა დასარტყმელად მაგრამ თომხიშვილი თამაშობს ზუსტად როულად გამოვიდა კარიდან და უკვე დაიწყო თავისი გუნდის მორიგიერში ლომაშვილი ცუდი გადაცემა მაგრამ მანამდე იყო მისი მსამართითაც ბრძოლაში გაკეთებული პასი ესეც იყო ამ ცუდი გადაცემის ერთ-ერთი მიზეზი აქ უკვე მერებაშვილია დასარტყმელად მოემზადა და დაასახა ძალიან დიდი მანძილი გააცილა ტას მაკარიდან გიორგი სომხიშვილი არ ჩქარდეს ბაჭერელთა მეკარე მეხავ ის რომ ივარაუდოთ და ვთქვათ რომ მას აძლევს ხელს ასეთი განვითარება მოვლენების ეს ძალიან ადრეა არავინ იცის ფრე და დამატებითი რა და პენალტები ჯობს თუ არა რადგან ის მაგრამ აქცენტის გაკეთებული რომ არასერიოზული ჩემი აზრით და ფეხბურთელებმა უნდა ითამაშონ და შეძლონ მაქსიმალურად აბა თავიანთვის მოკლედ დროში წარმატების მიღწევა და წარმატებით თამაში. Ivan would have done a shit at Sharma for Hotel of Magari. What was the good time? After Tamashi, you know, Vashuli, Kashia, Magina Kazim, Niko Kashim, Putin, Nakotas, Shechel, that you're a bit. Okoze, Melashuli, Jaya. ეკანოიძე წინ ჩიკვაიძე არა ვერ მოახერხა საჩხერელებმა ბურთის შენარჩუნება და დინამოს მორიგი მცდელობა კონტრერიშა არც თუ დამაჯერებელი გადაცემა დვალი მიიღო მაინც ბურთი მაგრამ საბოლოო გოლფაზე გამოსულმა ფეხბურთელმა ითამაშა ძალიან კარგად და მაგ შეიძლებოდა მას შეცდომა რაც დაუშვეს სხვა დაწოში იგურას ფეხბურთელმა საბედისე რომ გამოიგარიყო მაგის ლიშიჩი მარცხენა ფრთა მავალზე დარია ყარაცხელი მეტოქს ნახევარდია დინამოს ფეხბურთელები დარია შემოტრიალდა თვითონ დაიძრა და დაარტყა მაგრამ მაცილა კეთვა ეროვნული ნაკრების მთავარი მწვრთნელი აბეუმეთ რომ უნდა შეხვდეს თვალყურს უშუალოდ ტრიბუნიდან და მე ვფიქრობ რომ ამ შემაკრებლებიდან იყოს ერთი ასე მეორდინი გამოსახებული არიან ლორია და ზარია ეროვნულ ნაკრებში უახლოესი მატჩებისათვის და ალბათ ამ ფეხბურთელებსაც არამარტომა თაკუდება ნაკრების მთავარი და მთელი სამფეხურის საბრუნვი აქ იმყოფებიან დინამოელები პასი წინ ისკო მიიღო ბურთი აჯაია კორპუსის გარდაფარა სამფეხური გამოდიდა გიმალაშვილი ბევრი წუნია საქართველოს ეპიზოდებში როგორც ერთი ასე მეორგული და აშკარად ეთქობა როგორც ერთ ასე მეორგული სიფრთხილე დიდი ძალი დინამოც იგივე შეიძლება იყოს ჩიპურაზე არ გადადის მეტოქს ნახევარზე და მაინც უფრო ფრთხილობენ და საკუთარი კარის უსაფრთხოებაზე არის მთავარი აქცენტი რაღაც მერებაშვილი კაშიას კარგა თავარა გვერდი მერებაშვილი თვითონ დაიძრა მიუახლოვდა საჯარიმოს ნახოთ რა სიზავს ისე ცუდად დაახა ცუდად დაახა და დარტყმა კარიდან სომხიშვილი განახლა ან სომხიშვილი ნახლა აჩქარებს ეს სიტუაციაში ბურთის თამაში შემოტანას შვიდა წნარა თაკეთებს ამას კაშიას გადააწყვეტა დინამოზე ისე დინამოზე მეორე კაშია ახლა უკვე არ გაიხსნა დეკანოიძე გოცირიძე მას ინციფში სწორად გაუკეთა აქ ჩემის აზრით რადგანაც როდესაც ბურთი უკან დაბრუნდა ეხა იქ მეტი გაგზელების საშუალება რა უნდა ყოფილიყო უნდა გახსნა ეს ფეხბურთელი არა ეს არა მან პასი გააკეთა ეს გოცირიძე იყო თქვენს ეკრანზე
გაცილებ თუ პეთე შეიძლება გამოსულიყოს. აწესე 10 წუთი მეორე ტაიმისაც გავიდა, ცოტა მეტი უფრო და 0-0 ის. ზოგიერთი სამკუთხედი გუთით. Marginal, but that's a massacre. Now, what I could have got to the series. Shades Leba, right here, Gavi, the chart, or that's a composition as the Merebashvili, guys, or a dark cut up in Allegoli, Yorgi Merebashvili, or Mustam Metramet, Suzagatan in the goal is out. Ერთი ნოლი დინამო დაწინაურდა 58 წუთზე მერებაშვილი გადამილი გოლის ავტორი. ახლა განმეორებით იქნება რამდენჯერმე ალბათ ეს ეპიზოდი და უკვე უძლური იყო დინამო და დინამოთან მიათენ ომის დაწყვის შემდეგ გიორგი სომხიშვილი რომელიც მანამდე უშესწორმო თამაშობდა აიქ რომ გრაიცია ცოტა დროზე უნდა გაეკეთებინა პასი გავიდა მარჯვენა ფრთაზე ჩაწოდა შემდეგ ჩისკომ ვერ ითამაშა ვერცაში ყურას უცხოვნა მიუვიდა ბურთი მერებაშვილს, რომელმაც გაიწორა და შორეულს ხრიანში. ძალიან კარგი, ძლიერად და რა თქმა უნდა, ზუსტად გადაგზავნა ბურთი. აქ სამხრეთში უშვიდა კიდე თავისივე მცველი. თოთა ამაც შეიძლება ითქვას, თუმცაც ჩაწოდება განხორციელდა, მაგრამ ახლა უკვე არაფერი აღარ შეიძლება, ფაქტი ერთია. წინვალეთ ითამაშა გიორგი მერებაშვილმა, რომელმაც გაიწორა ბურთი და მშვენიერი მოჭრილი გაგზავნა. მეტოქის არის ზედაც ხრიანში, მარცხენაც ხრიანში, სოსოფროვიძე რა თქმა უნდა მეძამაის კარხასიეზე ვერ იქნებოდა ესეთ სიტუაციაში, თუმცა დრო ჯერ კიდევ საკმარისია და ნახოთ ახლა რა შემოგთავაზებს ჩიხურა. დინამომ გაიტანა თავისი გოლი, ეს თასის ფინალი, ახლა საუბარი იმაზე რომ დიდი ანგარიში იქნება თუ რა და როგორ იქნება, ნამდვილად არ უნდა იყოს თავი გამარჯვება თასის ფინალში ბოლოს. Вообще შემთხვევაში გულშემატკივარი რომელსაც ფაქტობრივად მე გამოიწვის ეფექტურ და განსაკუთრებულ გახსნილ ღია თამაშს იმისათვის რომ მაიზამაინს ასე მოიგოს გუნდმა თასი. თავი ტიტულია ამ შემთხვევაში გუნდმა მე დინამო გულის ხო სეზონის განმავლობაში არაერთი საინტერესო მატჩი შემოგვიდა. ძალიან ბევრი გოლი გაიტანა მიმდინარე სეზონში როგორც თასზე ასევე ჩემპიონატში დინამომ და ახლა უკვე მერებაშვილის გოლი დინამო ძალიან ახლოს არის კიდევ ერთ ტიტულთან მიმდინარე სეზონში. გაწოდება კვასხვადის ფრელები თამაშობენ. კარგად გამოვა ბურთი. იღმელაშვილი დააბრუნა ბურთი საჯარიმოს მისადგომებთან და საჩუკი აწეულია კალამი. საჩუკი აწეულია კალამი და ვერ ხედავს რომ თავი მსაჯა ეხა დაინახა. ეხა დაინახა და რა თქმა უნდა თამაში გაჩერდა დინამოელებმა თამაში უნდა გამოიწვიონ თამაში გამოიწვიონ. ეფექტი გუშემატკივრის მიერ ნასროლი მაშხალა მოხდა მოედანზე და გაიტანა რა თქმა უნდა. ეს ყოველთვის ძლიერია ბინის სროლა და ვისმა გულშემატკივარ მაგრამ დინამო სექტორიც არის და გველზეც ხედავ გულშემატკივრები და სულ არ არის გამორიცხული სხვა ნეიტრალურმა კომაკმა ის სროლა ეს მაშხალა და გადმოვარდა სტადიონზე რომ არასამ კიცება ამ შემთხვევაში განემ რთულია ცვილება მზადდება საჩხერეს ჩიხურა შემადგენლობაში ვერ დავინახე თუ არცოდ კირკიტაძის ფეხბურთელი რომელიც ემზადება ხა მოედანზე გამოსასყველა სოსოფოვიძე მას უკანასკნელ დარიგებებს აძლევს ამასობაში კი დრო ნელ-ნელა გავიდა უკვე 15 წუთი გავიდა მეორე ტაიმის დაწყებიდან და ჯერ კიდევ საკმარისი დროა მაგრამ ეს დრო უფრო და უფრო მალე გავა ასეთ სიტუაციაში აცეთურიძია დამნაშავე წვლილება უნდა იყოს უნდა მისცეს ნიშანი ასეც არის კი კირკიტაძე რა თქმა უნდა ეს ფეხბურთელი და ვინ გადის იღმელაშვილი გადის კირკიტაძე შემოდის ახალგაზრდა კირკიტაძე ახალგაზრდული ნაკრების წევრობის კანდიდატიც არის ფლანგზე მოქმედებს ერთად ეს ფეხბურთელი და აქ უფრო ბოლქვაძე ჩაიწევს იმ ადგილზე სადაც მოქმედებდა დიღმალაშვილი და ლომაშვილი დადგება იმ პოზიციაზე მის წინ იქნება ისევ
Ποκουαδέ და Μαρτζούνι, ούτε Μασέψ. Δάβιτ Κυρκίτατζε. Όμω, το Τσεούτζλια, Φανζέ, Σαγμότ, Κάργατ, Καντρόβα, Τάμασισσαντα, Μακτούρα, Μοκμέ, Δεμπά. Να έχω τάντα γαμόβα. Ότι θέλει να έχει ο Άντσε. Βουάλι. Μάρτσνι. Μερεμπασχύλι, Μερεμπασχύλι, Μιουάκο, Κασαγκαρίνο. Του Μοντράουμπα, Μάρτσνι, Τάιγο, Μπουτιάτσκι, Δαμαγκράν, Θέλε, Βουτάνο, Κάτω, Κλαδεκτή, Κασία. Εκ μας μοχτώ βουρτίδα, ουτχούλ. Ματχένα πτίδα. Μαγάλι, Ჩატო დება თავი და ორით ნოლი, ორით ნოლი. Შეხვედრის 63 წუთზე. Шелеба мекари шестомазе писал, когда нас и мралоки шелеби маграм, пути мекари. Сейчас это будет алба как мекари шесто. Урод гебит, да, это машада, а сет ситуация шелеба да мас. Дамы сулико кидет бурзе да, кальций мокну дебит, тели шешалах молодец сапис, ромен мас ахло манзели дан гадак зауна пути. Метоки скарши, самозга, месаме чутле, издален дитни Хорари, а сахи пато епизоди, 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 Комфортно, моди, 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 ситуации с Гантой. Скидывай эти кутхуры. Нахо там Джерат. Его чат сбиян. Динамо с Пербутеле. Ай, хама, что сам Джерат Бутин. Шейле Байха, Мере Башин, Чат Содос. Били Чат Содос, идывай эти гасы. Идывай эти гасы. Арис Миматуле, потому что мы смотрим, не бисмери ситуации, там Динамо с Пербутеле, упали к Арис Миматуле, да, Андрей Кустарицы, с Пербутеле, да, на самом деле, то есть, ори, о, сон кишули с Габразеба, Мистеба, та и Сифеле, писал Миром, промети Курат Гебарис, а Чиро Радгана, Туа и Секола, это ваши, Арис Миматуле, так мы манзим на Бутига и Гзауна, да, не Туле. Николай Шенковаши, там, ашис, Гадарчена. Верки дева мами шанси апс. Маунга, Чихурас, да, да, Шеути, Чихурас, да, это лема. Вот и робот и сердинем. Вали, да, я ремес не сад гомев танк. Алия Каргия, Вали. Ави да бурти ара, вообще и нарчина, Саболо Гянч. Сада и Гаргова, Маграм, Саболо Гянч. Да, Карга бурти, а кирпит аде уши, в шестом, а тут он и асфер, вообще. Чихурас Тауар, Сели Сосо Круиза, Гушин, где пресс-конференция, я запил Виткуром, так мода адекватуры. Я не знаю, Динамо с Глен Харев, Гаусу Ахази, да, мы на Гришнаром, он и Бризолек, но сагебат и Бризолек, захвала Песга, это же Маграм, Тхевандер Шенхеваши, Динамо Шедаре, это тоже Глерия, да. Эс, Абхама, Зален Беурин, Кесеба, Арчирдеба. Исром Чихура, Тасис Пиналчи, Эс, Зален Дидис Арматеба, он будет сапнида. Качкерели мы онда ямо, тау енти гунди, тромели сасис пиналчи гауде, чемпионки, чемпиончи болун бей бзола, сау кетсе саме учи шесли сакуз да сау ле джамчи, дебют ант на гунд матчем да гунд леот хер бизе да да и кава, да ам тау рада сау кетсе сошеде ки укоку бисасе бобис манзи зе да тасис пиналчи гауде рада сасе
საუკეთესო შედეგია. ასე რომ ძალიან ბევრი ფაქტორი არის ყველაფერი. რაიც არის უკეთ ფუთბოლ გაქვს. გამბური რამ არის, რაც მდინარე სეზონში დადებითად და შევაფასოთ საჩხერის ჩიხურას გამოსთან. თავი ახლა არის გუნდი, როგორ მოემზადება ევრო ტურნირებისათვის. მან აღნიშნა, რომ ჯერ კლუბის ხელმძღვანელობასთან არის სასაუბრო ბუნებრივია, დასაგეგმი ეს ყველაფერი, დრო ძალიან ცოტა არის, მაგრამ არის იმისათვის, რომ გუნდში ბევრი რამ შეიცვალოს, როგორც თვითონ აღნიშნა ჩვენთან საუბარში, ბატონო მასთან, რომ გუნდიდან არავინ არაპირებს წასვლას, ყოველ შემთხვევაში ამის სურვილი ჯერ ღიად არავის არ გამოუთქვას, კითხულობთ. არავის არ გამოუთქვას ღიად ამის და გუნდი აუცილებლად გაძლიერდება და ამისათვის ისინი უკვე მუშაობენ. ეს კარგია. რადგანაც ჩიხურა წარმოადგენს საქართველოს ევროთასებზე სადითამაშებს, ეჯერ გაურკვეველია რამდენიმე ვარიანტია თამაშისა. ეს სტადიონი ბუნებრივი არის, ქუთაის სარის ეს საქართველოს ვარიანტები, ეს კლუბის გადასაწყვეტია, რა თქმა უნდა, სადითამაშებს აქ ჩაწოდება. თვითონვე თავადმყოფმა აღნიშნა, რომ მასზე იმედებენ თავისი შემოქმედებისა და იმედოვნებს, რომ სადაც არ უნდა ჩააგდო ჩიხურა საკუთარ მოედანზე მატჩები ევროტურნირებისა, მაინც სტადიონზე ძალიან ბევრი გულშემატკივარი ვერ მოვა. მერებაშვილი მშვენიერი გარღვევა ბოლო მომენტში კაშიანში აჩერა მისი გარღვევა, რომ არა კაშია მერებაშვილი და პლუს ორი ფეხბურთელი დინამოსი იყო ყველაზე ახლოს მეკარესთან, ისე რომ აქვე დამთავრდებოდა ყველაფერი იოლი გამოსაცნობი გარემო გოცირიძე წააქცია ძალიან 72 წუთი მაინც თქვა ჯერჯერობით ძირითადი დროის დასრულება. ლომაშვილი შეასრულა გაიტანაშო ტელიზენ ბუთი კელიძე სიგადაცემა მეკარე გამოდის ლორია და იგებს ას დინამოდან წამხოთა შესახებარი გეძილები გამოცნობილი ძალიან ადრე ამაზე ალბათ ფაქტობრივად 1-2 კვირა ალბათ ის უნდა საერთოდ სერიები ისაც ბევრი რამ გაირკვევა და ბევრი რამ იქნება ჩამოყალიბების პროცესში ჩვენ ყველას გინდა ყველას ნებისმიერ გუნდის შემოქმედებას ქართული ფეხბურთის გულშემატკივარს, რომ ევროთასებზე ყველა გუნდი გამოვიდეს წარმატებით და ამისათვის ალბათ გაძლიერება ესაჭიროება იმ ოთხივე გუნდს, რომელიც საქართველოს წარადგენს. ძალიან ბევრია საუბარი ამ გუნდების დაფინანსებაზე, თუ როგორ უნდა იყოს, რა უნდა მოხდეს. ეს თალკე სასაუბრო თემაა და ალბათ ამაზე მოვადრო და აუცილებლად ვისაუბრებთ ჩვენ. ჯერჯერობით ჩამოყალიბების პროცესშია, როგორც სახელმწიფოს მხრიდან, ასევე კლუბების მხრიდან თავიანთი წინადადებები, მაგრამ ის, რომ რაღაც უნდა მოხერხდეს და რაღაც შეიცვალოს, ეს აუცილებელი არ შეიძლება. სეზონის ბოლოს იყოს საუბარი იმაზე, რომ გუნდი ჩავა თუ არ ჩავა სათამაშოდ და გუნდს ექნება თუ არა დაფინანსება. ერთხელ და სამუდამოდ უნდა გადაიწყოს ეს ყველაფერი და იმედია მოხერხდება. კიდე საფათო ეპიზოდი დინამოელები დვალი სუმოძრაობა წააქვს ამის გასვლის საშუალება და რაც კონკრეტულად გამოვიდათ ჩიხურას ფეხბურთელებს. ერთდროულად აი სიტუაცია, როდესაც ყველაფერი რაღაცა თითქოს დალაგებულად მიმდინარეობს და შვიდაც დინამოა მაინდამაინც თავს აღარ იკლავს და ჩიხურას მაინდამაინც არ გამოსდის ის რაც არის. მაგრამ საფათო თამაშს გავდა, თუმცა საგი ახლოს იყო ბიჭოთან და მან არ დააფიქსირა. არაფერი სილა გავა. ისი გარიმა. ისი გარიმა, კრაიცე, რომელსაც ახლა თითოეული გარიმა, სხვა თემა იყო ალბათ. დინამოელთა სლოვაკი ნახევარმცველი 27 ნომერი. ამ ლეგიონერებიდან. ამ ბევრს არ არის ტიტულები, ხმა მაგალი ტიტულები მოგვიგო თავიანთ ქვეყნებში და რაც არის ერთ-ერთი შეერთ გამონაკლისი სლოვაკეთის ჩემპიონი ხვალთ მან საქართველოს ჩემპიონობა და უკვე თასიც შეიძლება მიუმატოს. ცვლილება ბოლქვაძე გადის მოედნიდან და მოედანზე საჩხელთა შემადგენლობაში გიორგი ქიმაძე შემოდის კიდევ ერთი ახალგაზრდა ფეხბურთელი 21 წლის ნახევარმცველი ანუ რომ მოედნიდან გავიდნენ 33 წლის და 32 წლის ნახევარმცველები და მაგნუსოთ შესაბამისად 20 და 21 წლისები გამოვიდნენ, ასე რომ ესეც საინტერესოა. ახალგაზრდებს აძლევს შანსს, ალბათ აქვს კიდეც იმედი, სასოფლო ვიძებს, რომ ისინი ახალი ძალით შეძლებენ თამაში მინიმუმ გარდატეხის შეტანას და რა გამოვა ნახოთ.
Marjon Aptaze Gada Tamashim. Nahot Rasizam and Dinamo Lebutrumotro, but Zaria Shori Manzili than the Arkada Butisteda. Argishetaway. Argishetaway, or Mr. Konda. How is Logiku Dasa Sulu, Tumsara is a Tirogoris Dinamo's Koma Gersu. Some Kashulich Karos, no, no, I'm the Buchim and the Mike Sarko, Miss Chkare. Ivana Burtitamashi. I could start it. I think I got my Moiko Sahar or Tabloda, he said, Yurgi Merebashvili, meets I've seen Chato de Basachiro, Gamcholi got that same at the Kargat Gamo, this Kari Dan Yurgi, Sonkishuli, Chiskos Missamatic Ketebode, Spasiro Melitz, then I got Chedio, the Sigmidan Daromara, Sonkishuli started Tamashi, Lagamus Kebaki, Sadar, Arakarchen Sadar, Chisko, Bolomon, Michigai, a woman, Sparakus to Programus Devodam, Zadiko, and Satrum Dais Levina, Chetova, Dais Levina, Lugurri. The Daiso Luritz Erdin, his Magra Margamo. He said, Dinamo Spell Hotelebi, Merebashvili, Maladze, Marjun Gada, Matri, Ramiziari, Chato de Ba, Sakiro, Chato de Ba, Telebi, Sustat Mokme de Ben, Magram, Droe Vigamo, Uti Glishici, Marcin Aptaze. Mere Bashvili, Kasta, Kashia, Shevi, Sajari Moshi, Dahlo Manzilian, Dahlo Kutheshi Utah, but as it's established with a damn channel to that. Madame Sankushuma Moahehada, I go on situation, Butia Gan Murebit, Tata Borzig, the Dami Dakaki, what's his rapper at Konda? It's Ash Darkman. That's a mara, that do I miss some massive passive, fellow of the logic or popular, or some old one of his factory chase leba. We go to the situation, the Sadzan and ძალიან ბევრი მეკარედ გავს ელემენტარულად ნაბიჯს რომ შემთხვევი ფეხბურთელი აქ ჩააცვის, მაგრამ მერებაშვილმა კარისმართულებით დაარტყა და თავისი საქმე შეიძლება გააკეთა გიორგი სანქეშვილმა, რომელმაც ახლო კუთხე დაფარა და ბურთი აიღო. იკიტაძე მარჯვენა ფრიდან ნახოთ საჩხერი შეტევა როგორ გამოვა, არაფერი არ გამოვიდა. Lichichma, შეიძლება ითამაშა დაარტყა. Ძალიან გაწყვეტილია შეიძლება ითქვას თამაში, ძალიან დიდი სიუქცია შუაში, როგორც ერთი ასევე მეორე გუნდის ნაწილი უტევს, ნაწილი იცავს აკი 3-0. აკი 3-0 და ეს დასასრული და ნამდვილად შეიძლება ითქვას 74 წუთზე ზარიამ 3-ამდე გაზარდა ანგარიში 3-0-ია უკვე აი განმეორებით. Marjuni, ძალიან კარგი პასი, გარღვევა აქედან, გრაიციარი ძალიან კარგი გოლის შეხვედრაში. Ganats, who was very stupid, Arabs, they've been under the Murat, Amoitsko, and the Dart executives. Sago Gada Sema, Chisco Meda, Salenton Dart, Kazaria, Magram, Basia, Tuse, Mind Graziaris, Kargitamashi, Uda, Aginishness. I am Situatia, she called it, Kiro Lepizuchi's assistant at the Shenda Gupe, maybe the Murgo, to put the Uda to put for the Zari. Samos da Metrutmet Sutia, Trutmet Sutia, Zirita Dro is the Strolebam, the Mines Muda or Gotetikets, da, and that she is something. Dinamo Igers. It's comportable, Agara, it's with Stambus Tauda. Stambus Tauschim. Shedding. Squaw, but Marot, Fraza. Imagia, Cochemosul, Utelli, Gari. I was told that matches bolus in Jelba Malevets, Misses Sashole Bagamovinen, Perutelebe, Pinal Shekhodrashi, Miron Monazileo, but Armatable Pinal Shekhodrashida, but Sulebe Sikneba, Tunsa Jer Adria, Miskateba Jer Isel Chihuras Perutelebe, Stilo Ben Raime Shetso, Akerti Goldi, Strappi Goldi Runga, with the Shemek Sota Daiza Beba, Magram. Evandeli matches Powerity, matches. American is Sakuki Arico, Jimmy Azit, Alatrian Tamisha. Utro. I
მაღალი ჩაწოდება, დარტყმა თუ მოხერხდა, მოხერხდა, მაგრამ არაზუსტი გამოვიდა ტიპი გაზიდა. ლორია არიჩქარებს, ახლა ბუნებრივია მას ასე დარიჩქარება, მისი გუნდი იგებს 3-0 ანგარიში განმეორებით. შეგული რაკურსი თაგენი ყველაფერი კარგად ჩანს კიკიტაძე შეეძლო ზუსტად დარტყმა მაგრამ მან ეს ვერ გააკეთა დინამოელები ისევ შეტევაზე მარჯვენა ფრთიდან მარჯვენა ფრთაზე უნდა გაეკეთებინა ეს ხარცემა საბორძიკი და დაკარგა ბურთი და მოხიშული ან საინტერესოა დინამოს ორმა საუკეთესო ბომბარდირმა ვერც ჩისკომ და ვერდუალმა გოლის გატანა ვერ მოახერხეს და სამი გოლის სხვა ფეხბურთელებმა გაიტანეს მერებაშვილმა რომელსაც ასევე აღსახფათო ეპიზოდი ხელები მოქმედები კარგა თუმცა რა ჯარიმა მანამდე ჯარიმა და წითელი ბარათი უსტარიც არა წითელი წითელი ბარათი უსტარიც 78 წუთზე წითელი ბარათი გარეშე როგორც ჩვენ ბოლო წლებში თასის ფინალმა არ უნდა ჩაიაროს, აი განმეორებით ნახოთ. რა მოხდა? ა მოხდა ის რომ ბოლო იმედი ჯარიმა დააფიქსირა მსაჯმა და ამ შემთხვევაში თუ ჯარიმაზდებდა ყოველდღიურად წითელი ბარათი შეკუთვნოდა უსტარიც. საინტერესოა რომ მაი ამ ეპიზოდში კიდევ ერთხელ მივიღეთ თუ მსაჯმა აქ ჯარიმა დააფიქსირა, მაშინ მართლა ბოლო ფეხბურთელი იყო უსტარიცი. სიახლოვეს არც ერთი დინამოელი არ იმყოფებოდა და ბუნებრივია უნდა გაეძევებინა. თასის გათამაშებები ისე მიმდინარეობდა წლების განმავლობაში, რომ 98 წელს იყო ერთადერთი ფეხბურთელი, ვინც გააზრდეს ის იყო ჟუე ჯელაძე დინამოს შემოქმედებაში და ამის შემდეგ დიდი ხანი 11 წელი არავინ არ იყო გაძევებული. 2009 წელს იმ ფინალში, რომელიც დინამომ და მოუგოლის გახსოთ ალბათ აქ ამ სტადიონზე იყო ეს ურამყაშია იქნა გაძევებული და წინა ფინალში კი ორი ფეხბურთელი თემურ გონღაძე და ჯაბა დვალს დააკავებინა საჯარო მოედანი. თუმცა წინა ფინალი ცალკე ასა განსხვავებული ფინალი იყო და აქედან გამომდინარე და ამ ფინალშიც ფეხბურთელი გაძევებული პირველი ლეგიონერია მოდი ესე ვთქვათ მაშინ რომ რომელიც გაძევებულია მოედნიდან საქართველოს თასის ფინალში უსტარიცი ეს ესპანელი ლეგიონერს ეს კი რამ დაემართა ბას ბოლო იმედი ჯარიმათ მიიჩნია მსაჯმა და გააძევა თასს საქართველოს ჯარიმა ანგარიში 3-0-ია და 11 წუთია ძირითადი დროი გასულია ასვა ზემდადება დასაწყისში ლიერა დააყარა ძელმა აისხლიტა ბურთი ძელმა აისხლიტა მეკარე სადაც იდგა იმ ადგილზე დააყარა ჯერ ლორიას ხელიდან და შემდეგ ძელმა მე მგონი ლორია მოატყა ლორია მოატყა ხელი და შემდეგ ძელს მოხვდა ბურთი და უთხური არის ძელს შეიძლება არ შეეხო ისეთი იყოს შეკეთილი შთაბეჭდება დარჩა თავიდან. აი ხა აქ უკვე ლორია ძალიან კარგად თამაშობს 7 წნარად იღებს კიდე გუთს რომელიც პოზიციიდან გაგზავნა მისი კარის მიმართულება 3-0. მაგრამ ლეგიონერზე თქვი რომ ლეგიონერს ლეგიონერი არაგოს არ გაძევებულა ლეგიონერები არიან რომელთაც მოიგეს ასე და ასეთი შემთხვევა პირველივე თასის გათამაშების ფინალურ მატჩში და დაფიქსირდა, როდესაც ლიტველებმა გურეს შემოკლებიდან მაჟეიკასმა და ფიდრიკასმა მოახერხეს საქართველოს თასის აღმართვა. მაშინ განსხვავებული იყო ესეთი ნამდვილად არ იყო ვისაც ახსოვს, გაცილებით უფრო დიდი იყო და ვანერი საქართველოს შეუმერი თასი. მაშინ არც დავით ქიფიანის სახელობის იყო, დავით ქიფიანი მაშინ ნამდვილი იყო, კარგად იყო და თბილისის დინამოს მთავარი მწვრთნელი იყო. აკი არა გავიდეს. მაგრამ კიდაზე დაჯერმე. შემდეგ ასევე იყო სხვა ლეგიონერებიც, იყვნენ ბრაზილიელები, იყვნენ გაბონელები, კამერუნელი, სერბიც იყო, უკრაინელები, რომლებმაც მოიგეს საქართველოს თასი სხვადასხვა გუნდების შემადგენლობაში და პირველი და ერთადერთი დინამოელი, რომელსაც თასი მოგებული, არ ერთადერთი დინამოელი არა. პირველი ნამდვილად იყო ბრაზილიელი კარლოს დაროშა, გახსოვთ ალბათ შუშაკის ოლდენ დინამოში რომელიც თამაშობდა და 2009 წელს ტომიჩიც იყო, ჯუისიც იყო და აკირემიც დინამოს შემადგენლობაში, ასე რომ მაშინ რამდენიმე ლეგიონერი იყო როგორც დღეს დინამოს შემადგენლობაში და მათაც რა თქმა უნდა
მოიპოვეს თასი. ამ ლეგიონერებიდან მაშინ არც ერთი არ თამაშობდა ბოლოს ეს დინამო მოიგო 2000 წელში და უნებრივია ვინც მოედანზეა უსტარიც ეს ეკუთვნის მედალი თავისთავად ხადია გაიციარსა ჩიჩისკოსაც და გლიშიჩაც ცნობა პირველი ტიტული თადარიგში მენდი კოტო მიხრაომი არიან ლეგიონერებიდან და ისინი მიიღებენ ხუთი მედლებს რაც ის მაუწყებელი იქნება მათთვის და ისტორიაში დარჩებათ რომ საქართველოს თასი გამარჯვებულები გახდა კაშია რომაშვილი კაშია ეკიტაძე მარჯვნივ კაშია თვითონ დაიძრა და ძალიან შორიდან დაარტყა და ძელს ხვდება გურთი წინ იყო გამოსული ეხლა ლორია და ვერ მოახერხებდა აქ ერთ-ერთ ვარიანტში გურთისთვის მოეხერხებინა გურთი მოეგერებინა აი განმეორებით არის საინტერესო ხაზი გადაკვეთა თუა არა ნამდვილად არა თუმცა სხვა რაკურსიც იქნება მგონი არა დინამოელები გამოიტანენ გურს და საინტერესოა როგორც ხედავთ ბოლო წუთებში ორჯერ ჰქონდათ ჭიხურას ფეხბურთელებს გოლის გატანის შანსი ეხლა წინ იდგა ლორია და აქედან გამომდინარე ვერ მოახერხა ბურთის აღება და ზელიდან მოედანზეა ისკრიტა და არა ხაზი სადაც დაუხარგებოდოთ საჩხერებულ შემატკივარს და გადაგა და ისე კიდევ ერთი საინტერესოა ალბათ აი თამაშგარის კამერა უფრო დააფიქსირებდა ამ ყველაფერს მაგრამ გადაკვეთა თუ არა არის ხაზი რო ნელ-ნელა გადის, აი განმეორებით ეს ეპიზოდი. არა, ხაზზე ეცემა და ნუ აქ ნამდვილად არისო. არის აღება ნამდვილად არ შეიძლება. მიიჩნევთ ყოველ შემთხვევაში აი ყველა რაკურსი აჩვენებს თვითონ რომ ხაზზე ეცემა გურთი. მე-4 წუთი, 3-0. ნამო ნელ-ნელა უახლოვდება თავის მორი ტიტულს. მიათეს საქართველოს თას. ნერთულია აი ამ დარჩენილ წუთებში საჩხერელმა შეძლონდა 3 გოლი გაიტანა. გასხვაძო, თუმცა მისასალმებელია რომ გუნდი უტევს და ცდილობს აქტიურად ჩეტევებში გაატაროს ეს ბოლო წუთები. რაღმა კარგია. ცენტრი ბრძოლა ბურთისათვის წააგეს საჩერელებმა და ფილიცელები არიან ბურთით მარჯვენა ფრთაზე შეიძლება კარგი გადაცემის გაკეთება გრაიცი არის ნახოთ ჩაწოდება იქნება თუ არა აი ხა ჩაწოდება საჯარმაში მცველებმა გამოიტანეს ბურთი ჩისკო იყო წინ ოდნა უკან დვალი და მარცხნივ მერებაშვილი და ეხა მერებაშვილის აღმართული ხელები ნიშნავს იმას რომ ალბათ უნდა დაენახა გრაიცი არის და სწორედ მისი მიმართულებით გაეკეთებინა გადაცემას უფრო კარგი იქნებოდა წესი და რიგი რადგანაც მისი ახლოვე ცოლები ნაკლებად იქნება. იქ საათს გაკეთს და იქ უფრო მეტად როტკვისელ მაისურიანების ჭარბი. ლორია. აში ოგნებს სომხის შვილს. ის იყო. ნაოსკი შეიყვან გურს თამაში. 5 წუთი ძირითადი დროის დასრულებამდე პლუს საჯის მიერ კომპენსირებული დრო. აი ალბათ დრო ტაიმს 2 წუთი იყო და არ ამგონია აქ ამაზე ნაკლები იყოს ალბათ უფრო მეტი. ასეთი ცვლილება არ გაუკეთებია ჯერჯერობით დინამოს თავან წვლილს. საჩხერელების შეტევაში იკითხება.
Kabali chato de badar makashi. Bolga na khurti elizda. Kamo itane dinamo elma buti sapatari sabor. Bolo match. Kartuli sape buto sezonista. Kasuda. Sonuba. Unde ba. Tasizda tamashi bada. Shemda buku yari sana krebo. Matchedi orida khurti. Pasakhta to dar makedi. Ως Ιρλανδίαση χουτσί Δανίας, που δεν έχω μήντα γαλούνε όρδο, και είναι μαγορεμπέλη ίσου, ως αν και πετρέτς. Και μάναμε και δεν έχει μάτσι έτσι σε τέρση, σε αρέτσι έτσι τα λίγη σε χωρά, πινάλι, Σάββατς, τραδίτσιου δροσδά, με ακόητα αλλά αν σε πρόμ, είμαστε και τα λίγη σε μάτσι δρο, σε φαίνει βαζί κατά μας τεβά. Και είναι σούπερ πρίζεδε, Μάκανι μόγε τη Σούρμη, με τον Παλάι Μαδανιέσα, που στην Καθιέρια σε μέσα από τον Ζώνο και τον Ζώνο και τον Αρτ Φουάιτ που σαν δεν του Αρσόν με ώρε που δεν πήγε πράγματι. Μπορείτε να σα πείτε ότι Γκάιμ Ζαρό, με τη σημερινή του Σέμα του Αρσόν, ούτε δεν θα είχε πει ότι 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 Чувствуваш се утеле, бука садјари мачи да се мавер да нахотиеле, за судат га мојта не ги намоеле, ма ти се во чихура се утеле би. Во машвили, паси е садјаро, паси садјаро мачи ар. Еве верти ано се сари, бука момбен уршабат. Да телевизија спортули шоу коментатори, да се слушни уахлода, да масорет га мојин дека и сада ми е ни омен за ахлода коментатори спортули шоу, ори кандидати да дача им ахлод би дата си ден, ромен мац. Σε μια κομμάτια σχεδόν απλικάτσια που είναι στο σύνδα, καμπτάρι κοπ, γαμπροτσεούλη, αμπροετσί, μας ερώμ, εσείς δεν σας ουσιαστικά που δεν πρέπει, δεν σας αντέρεσο, live show γάι μάρτε, σαβά, το είδες αν είσαι αντιδοντά, είσαι μάρτε, αν είσαι αντιδοντά, αν είσαι φόκους, είσαι φάρνη γενιδιά, όσοι αν είναι δείχνει αντιδοντά. Ամպոլապես թողպս, ամսերաշկի լորիա, շուրատիվ էլ գուրստա, բոլոս սինացոտի մինգիներով շուկայք խելանդելի չեխոդրիս, ոտո սամզարիվ խուարդ է ձյանի շորի ակերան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 
რომელმაც დაუდო საფუძველი დღევანდელ გამარჯვებას დინამოსი თამაშელებმა იყო სადღაც მისი ეფექტური გოლი იყო პირველი დღევანდელ შეხვედრაში და ამ გოლმა დაწესა დაწესებს ციფრა და ფათომ ის იყო ერთ-ერთი ალბათ საუკეთესო ეპიზოდი დღევანდელ შეხვედრის ოჯა მეორედაში და შემდეგ მატჩი გამოუვიდა და თავისი წვლილი დიდი წვლილი ხარა შეიძლება არა მიხრაომი გამოსვლაზე ხაუნი გამოდის, პატრიკ ხაუნი 21-ანი გერმანელი ნახევარმცველია, მაგრამ ისინი ნიშნავს, რადგანაც მას დაწყოში შეუძლია თამაში, ნახევარდაცვაში, გლიშიჩი თამაშობს მარცხენა ფაზე და ხაუნი თავის აღდგენას დაიტოვებს მარცხენა ფაზე. თუმცა სულ რამდენიმე წუთი და რამდენიმე წუთი თამაშ ახლა მეოთხე სათადარიგო არბიტრი გიორგი ყოვაშვილი გვაჩვენებს რამდენიმე წამში უკვე. ის მზად არის საკუთს რომ ეს გააკეთოს, დინამო შეუძლია დევური ცვლილების გაკეთება. სამი წუთია დამატებული, სამი სტანდარტული წუთი, რომელიც ყოვაშვილმა დაამატა. დღევანდელ შეხვედრას, დღევანდელი შეხვედრის, მოდი პირდაპირ ვთქვათ 90 წუთს. კი არა მთლიანად მაქს, მაგრამაც სამ წუთში ესეთ სიტუაციაში რაც მოგვიგონდა, ძალიან ძნელი. ხოლო რამე და ისიც ვაღიაროთ და თქვათ რომ დღეს დინამომ განსაკუთრებულად მოიგო. დინამო თავიდანვე ფავორიტი ხდებოდა და მოიგო კიდევაც. ყველა საინტერესო დინამოს გაუჩნდა ყველა მეტად მეოთხე ფინალი. ანშეთის გურიასთან გახსოვთ ალბათ შეხვედრა და მეტროტანჯის გავიხსენე და ვთქვით იქ ორ რაუნდიანი მატჩი გოდი გადაწყვიტა და ან ისე დაძაბულ ბრძოლაში მანამდე და მის შემდეგ დინამოს თასზე არ გასჯელებია მიგნეზონს. პაპავა გამოდის ჩისკოს ნაცვლად გიორგი პაპავა მოხვდა. ასეც იქნება ალბათ კიდევ ერთი ცვლილება მზადდება თორემ კიდევ ერთი ფორმალური ფეხბურთელი დგას. ეს სათადარიგო არბიტრთან ჩისკო რომელიც პენალტი ვერ გაიტანა შეხვედრის პირველ ტაიმში მე-14 წუთზე შეიძლება. გოლის დატანა მაგრამ არ გამოვიდა და თვითონ გამიმდინარე.
მეორე ტაიმში გადაწყვიტა დინამომ მატჩის ბედი მეორე ტაიმში დაიტანა გოლები როდესაც იგებს თბილისის დინამო დახარებული დინამოელები ეს ნამდვილად დაცხარულოა რადგანაც უბლი ფასი გუნდმა მოიპოვა როგორც ერთასკაში აქ დვალმა შეუძლია წეტილი დასვას ზედმეტი მოინდომა თავისუფლად შეეძლო გაეტანა ალბათ რაღაც ან ეფექტური გოლის გატანა მოინდომა ჯაბადვალმა მეკარეც დააწვინა მსოლებიც მოატყუა მაგრამ ზუსტად კაცი ვეღარ დაახსნა მეკარემ შეუშალა უკვე ხელი ცვლილება აი დვალი გადის და აქ ერთი მოძრაობა მეორე კიდე ერთი გამბევრი ძალიან ბევრი შემოგვიყალის ახლა დვალი აღკარათ მოდი თქმა უნდა წააგე მისი დაბრუნება რადგანაც დვალისთვის ეს არის პირველი სეზონი დინამოში მანამდე ადრეულ პერიოდში იყო შემდეგ იყო წასული მოდოვაში თამაშობდა ძინდა დაბრუნდა ზესტაფონში და ფოტო გამოიგო დვალის ნაცვლად და შემდეგ უკვე ზესტაფონიდან მიმდინარე სეზონის დასაწყისში აღმოჩნდა დინამო შემადგენლობაში და დანი წარმატებითაც ითამაშა ჯაბადვალმა 20 გატანილი გოლი ჩვენი ნამდვილად არის რაც იყო მომენტი, იყო პერიოდი დინამოს მატჩებისა, როდესაც დვალი იყო მართლაც გამორჩეული. იყო პერიოდი, ჩისკო იყო გაცილებით კარგი. იყო ალვაროს რაღაცა კარგი თამაშის პერიოდი. ასეც არის ალბათ. ერთი ამოსულ სეზონს ვერავინ ვერ ატარებს. რა მაგალ გოლის ფეხბურთელიც არ უნდა იყოს და ამიტომ არის ბევრი კარგი ფეხბურთელის ყოფნა გუნდში, სასურველი რომ ისინი თავის მხრივ ახერხებენ და წარმატება მოაქვს თავისი გუნდისთვის. ნერებაშვილმა მეხუთე გოლი გაიტანა ფასზე და ამ მაჩვენებლით ჩისკოსა და ბოსკო ბოინიკოს ეს დასაწყისებელი გასატანი შეხვდა. ხუთი გოლი გატანილი აქ დარტყმა და 3-1. 3-1 გახდა მაინც. საჯაია გატანილი გოლის ავტორი. ისე ბოლო წუთიც არის და გადაცილებული. 3 წუთი იყო. გამატებული საჯაია ახლა მანძილიდან ამოიტანა თავისი შანსი და გაიტანა. საჯაია რომელმაც სასი მოიგო 2008 საფრანგეთის შემადგენლობაში შემდეგ ორჯერ წააგო და ეს მესამე ფინალსაც თმობს, მაგრამ ვიდრე გოლით ამთავრებს მესამე ფინალს. მესამე ფინალი წააგო ოცილიდანაც. ძალიან საწყენია ბუნებრივია, ასე რომ ფულია წაგება უნდა სასის ფინალში, მაგრამ ეს ფეხბურთია, მიულოცა თბილისის დინამოს, ეს გამარჯვება დინამოელებმა შეძლეს და ფასი დაიბრუნეს 4-წლიანი პაუზის შემდეგ, ჩემპიონობა დაიბრუნეს და უფრო დიდი 5-წლიანი პაუზის შემდეგ და დუბლი შეასრულეს 10-წლიანი პაუზის შემდეგ. ასე რომ მიმდინარე სეზონი დინამოსათვის გამოდგა წარმატებული და მიმდინარე სეზონი გუნდმა შეიძლება თამამად ჩაიწერო აქ ივში. თავარი ის ევრო ტურნირია, რომელიც ყველაზე პრესტიჟულია. არა მხოლოდ ევროპაში, არამედ თევზოფლიოში, თავისთავად ხარია მოგულისხმობს ჩემპიონთა ლიგას, რომლის მეორე საკვალიფიკაციო ეტაპიდან ჩაერნება საქართველოს ჩემპიონი ბრძოლაში და რა ვიცი, იქნება ამჯერად მიახდინოს საქართველოს ჩემპიონმა წარმატება, ამას უსურვებ, რა თქმა უნდა, პოლონეთს. ლიასი გამახსენდება ზესტაფონი ნებისმიერი გუნდის ყველა უშუალოდ ნებისმიერ ფარტუბი წარმატება და გამონაკლისი ალბათ აქ 10 თბილისის დინამო ეწევა ეს ბრიგადა ფოტოგა სესარი პირველი ეპიზოდი პენალტი რომელიც დაემსახურა ჩისკომიერ გაიტანა ვერ გაიტანა სამხრეთ ფოტოს სამხრეთში მაიღო ძალიან დახარებული იყო იმ მომენტში და ეს ძალიან ადრე იყო გარდატეხაზე საუბარი და რაღაცას ფოჟიტოში ფაქტორი იმ მომენტში მე შეიძლება თამაშის რიტმი შემდეგ იყო ეს ეპიზოდი მომენტ დაუკო საფუძველი დინამოს გამოდგა მერებაში მოთამაშე ძალიან კარგად გამოიყენა მეკარის ხელების ის შეტომოჩილება ის მიიჩნიეთ და მერებაში უნდა ძალიან კარგად ზუსტად რომ დაარტყა ეს და ამის შემდეგ იყო აი ხერავს ძალიან განაცხადებული მეკარე რომელმაც საერთო ჯამში კარგი სეზონი ჩაატარა და მიქნებს კარგი მატჩი იყო
ჰქონდა კიდევ ორი გოლი, რომელსაც ასევე ეცილა ბერგიშვილი დინამოს ფანთან გაეშურა. აი ეს გოლი, რომელიც მალაზემ გაიტანა პირდაპირ ფურიდან მეტოდების შემდეგ, მერგაშვილის ფურიში შემდეგ. აქ უკვე მეკარე წვლილი კარი ჩხალებში ბუნებრივია. ძალიან კარგად განთავისუფლა მალაზემ მეორისაგან და შემდეგ გადაგზავნა ბურთი მეტოდების კარში. Nice. Это где он у нас цепили арцепили Адольфа. Мы Динамос полетели. Цепили. Магинатидан Грайциани чатодеба Чиско вершет და სამაგიერო გუთთან ძალიან ახლოს აღმოჩნდა ზარია. მას ახლო მამზილიდან. მეკარე მოძრაობდა საპირისპირო მიმართულებით და საპირისპირო მიმართულებით დაარხა და შანსი არ დაუტოვა ჩიქურას გოლს. შემდეგ გო კიდევ ერთი გოლი, რომელიც სულ რაღაც ძალიან ცოტა ხნის წინ იყო, მაგრამ კიდევ ერთხელ ნახოთ კიკუცას. რომლის მოწოდებული ციცირი არეულობა და საჯაია ახლო მანძილიდან აუტანა ლორიას. და ერთ ფასს საინტერესო ჯოჯული დაარჩით ფასი. მათის დებიუტი არაერთხელ გამოჩნდა. დავით კეფიანის სახელობის ფასის გამარჯვებული. 2012-2013 წლების სეზონისა გახლავთ თბილისის დინამო.